მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი, მე ეკაკვესიტაძე ვარ. საქართველოში საყოველთაო კარანტინი გამოცხადდა, რომელიც ხვალ 8 საათიდან ამოქმედება. კარანტინის გამოცხადება ნამდვილად აუცილებელი იყო, თუმცა არ ვიცით რამდენად აუცილებელი იყო საკომენდანტო საათის გამოცხადება, რომელიც იმოქმედებს 21 საათიდან დილის 6 საათამდე, მაგრამ ეს არაფერი. მთავარია, სად არის ეკონომიკური გეგმა, რომელიც სახლში ყოფ ადამიანებს დაეხმარება. ეს გეგმა დღეს არ წარმოუდგენია ხელისუფლებას და უამრავი კითხვა არსებობს, როგორ უნდა იარსებონ ამ ადამიანებმა, როგორ უნდა მივიდნენ სამსახურებში ის ადამიანები, რომლებიც ხვალად იმუშავებენ, ანუ ამ საყოველთაო კარანტინის პირობებში, რომლებიც მუშაობენ მაღაზიებში, აფთიაქებში. ამ კითხვებზე დღეს ჩვენ არ მიგვიღია პასუხი. დაველოდებით ხვალინდელ დღეს, როგორ განვითარდება პირველი საყოველთაო საკარანტინო დღე, რა პრობლემები შეექმნება და ჩვენ ხვალ ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. მაგრამ დღეს ვისაუბრებთ მხოლოდ კორონავირუსზე, რა დაგროვდა ამ ხნის განმავლობაში, რა ახალი ინფორმაცია, რა ჰიპოთეზები, რომელი ვაქცინის გამოცდა მიმდინარეობს. ცოტა ფრთხილი ოპტიმიზმით ვილაპარაკებთ ამ ყველაფერზე. მთავარი კი ის არის, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში უკვე შეინიშნება ტენდენცია დაინფიცირებული ადამიანების კლების ევროპის მასშტაბით, რაც იმაზე მიანიშნებს, რაც ძალიან კარგია თავისთავად და არაჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ პირველ რიგში მიანიშნებს იმაზე, რომ ერთადერთი ჯერ რაც ვიცით დანამდვილებით არის ის, რომ სოციალური დისტანცირება კარანტინი ამართლებს, ამიტომ ჩვენ ზუსტად უნდა მივყვეთ ამ პრინციპებს და უკვე ხვალიდან სხვა გამოსავალიც არ გვექნება და ეს ძალიან კარგია. ამიტომ დღეს ჩვენ გვეყოლებიან ადამიანები, რომლებიც ასევე სოციალური დისტანცირების აუცილებლობაზე ილაპარაკებენ, ძალიან საინტერესო ექიმები ამერიკიდან, საფრანგეთიდან, საქართველოდან, ასევე შვედეთიდან. ესენი არიან ნანა გეგეჭკორი ამერიკიდან, რევაზ ბოჭორიშვილი საფრანგეთიდან, ლიკა ჭყონია, რომელიც საქართველოში, მაგრამ ამჯერად ამერიკაში იმყოფება, ზაზა ავალიანი, ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის დირექტორი, სოფო ქარცივაძე, ექიმი ნეირომეცნიერების და დოქტორი შვედეთიდან და შვედეთის მაგალითზე მოგვიყვება, რომელიც არის ერთადერთი ქვეყანა ევროპაში, რომელმაც აირჩია განსხვავებული მიდგომა და როგორ ამართლებს ეს მიდგომა, ან თუ არის რისკი იმის, რომ დაავადება ძალიან სწრაფად გავრცელდება და პიკი იქნება ისეთი, რომელსაც შვედეთის ხელისუფლება არ ელოდება. ამაზედაც ვილაპარაკებთ. ალიკა კუპრავა ჩაგვერთვება სამეგრელოდან და მოგვიყვება რა ხდება ზუგდიდში და ასევე ბოლოს გვინდა ტბელ აბუსერიძე ყავდეს გადაცემაში სტუმრად, რომელიც სულ ახლახან გამოვიდა კარანტინიდან და მოგვიყვება თავის საკარანტინო, ასე ვთქვათ, გამოცდილებას. მაგრამ პირველ რიგში მინდა დავიწყო ნანა გეგეჭკორთან, ამერიკაში მოღვაწე ქართველ ექიმთან საუბარი. მინდა ვთქვა, რომ ანა გავიცანი დაახლოებით 2 კვირის წინ Facebook-ზე შემთხვევით და ძალიან მიხარია, რომ მან ჩემს პოსტზე დააკომენტარა და მართლა ბედნიერი ვარ, რომ ესეთი წარმოუდგენლად ნიჭიერი და არაჩვეულებრივი ექიმი გავიცანი მისი სახით, რომელიც დღეს მუშაობს ეპიცენტრის ეპიცენტრში, ნიუ-იორკში, რომელიც არის კორონავირუსთან ბრძოლის ეპიცენტრი და ბრუკლინის ერთ-ერთ ყველაზე დიდ საავადმყოფოში, რომელიც ნიუ-იორკში უკვე ეპიცენტრია და ნანა მიიღო პირველი კორონავირუსით დაავადებული ადამიანები და მართალი გითხრათ, რომ ყოველდღე ვფიქრობ, რომ მინდა რომ დაურეკო, მოვიკითხო, ვკითხო ხომ კარგად არის, იმდენად დაძაბულ და იმდენად რთულ ვითარებაში მუშაობს. ნანა, ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან ხარ. თან ვიცი, რომ ეხლა ძალიან რთული გრაფიკი გაქვს და 15 წუთი გაქვს იმისათვის, რომ ჩვენ მოგვიყვეთ თქვენს გამოცდილებაზე. პირველ რიგში როგორ ახართ? გამარჯობა ეკა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოკითხვისთვის. ვცდილობთ ასე ვთქვათ, შევინარჩუნოთ მხნეობა და ვიყოთ ისე, რომ დავეხმაროთ სხვებს. ნანა, პირველ რიგში როგორი იყო დღევანდელი დღე? აი რა ხდება დღეს ნიუ-იორკში? რომელიც ვიცით, რომ ხო. თქვენ ახსენეთ, რომ მე ნამდვილად ვიმყოფები, ასე ვთქვათ, ეპიცენტრის ეპიცენტრში, იმიტომ რომ ჩვენი უბანი, ნიუ-იორკის ეს უბანი არის მეორე ადგილზე გავრცელებით. ნიუ-იორკი კიდე მოგეხსენებათ, რომ არის მართლა ყველაზე ცხელი წერტილი ამერიკაში, რაც თავისთავად მოსალოდნელი იყო ბევრი თავისებურების გამო. ჩვენი ჰოსპიტალი კი ბრუკლინში ნამდვილად არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰოსპიტალი და ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც დავიწყეთ ამ ნაკადის მიღება. პირველ
დღიდან სწორად ახსენეთ, რომ მართლა ერთ-ერთი პირველი პაციენტი მე მივიღე და აი იმ დღიდან დაწყებული ყოველი დღე აბსოლუტურად გეომეტრიული პროგრესიით იზრდება პაციენტთა ნაკადი. ყოველ დღე სამსახურში რომ მოვდივარ, ვფიქრობ ხოლმე, რომ აი ნეტა ის იყოს პიკი, რაც გუშინ ნახე, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ასე არ არის. დღევანდელი დღე იყო ჯერ ჩვენთან ასე ვთქვათ 2 საათია შუაში ვართ, მაგრამ უკვე ჩანს, რომ დღევანდელი დღე არის უფრო მძიმე ვიდრე გუშინდელი დღე იყო. ბევრად უფრო მეტია ნაკადი პაციენტების, სამწუხაროდ სიმძიმე პაციენტების არის საკმაოდ სერიოზული. ჩვენთან ჰოსპიტალში ვერც კი ვაწვენთ საშუალო სიმძიმის პაციენტებს, ვინც აი ჟანგბადზე არ არის დამოკიდებული და შეიძლება რაღაცნაირად სახლიდან მოხერხდეს მათი მართვა. ვცდილობთ ხოლმე, რომ სახლიდან ჰოსპიტალიდან დისტანციურად მართოთ თავიანთ სახლებში და ვინც შემოდის, ისინი არიან ნამდვილად საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში, ასე რომ ჯერჯერობით პიკისთვის არც მიგვიღწევია, ვართ ამ რუდის აღმავალ ფაზაში, ყოველ დღე იგრძნობა, რომ უფრო და უფრო უახლოვდებით პიკს. ვარაუდობენ, რომ პიკი იქნება სადღაც აპრილის ბოლოსთვის, მანამდე ესე ვცდილობთ ყველანი ერთად, მართლა მთელი ჰოსპიტალი ძალიან ესე დაძაბულ გრაფიკში კი მუშაობთ, მაგრამ ფაქტიურად ერთი შეკრული გუნდივით არის მთელი ჰოსპიტალი და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გაიზარდა ჰოსპიტალის ტევადობა 700 საწოლიანი იყო, მანამდე დაემატა 500 ახალი საწოლი და იზრდება ტევადობა ინტენსიური, ასე ვთქვათ, ინტენსიური თერაპიის განყოფილების თუ ადრე ასეთი 3 იყო, ეხლა უკვე ფაქტიურად ყველა დეპარტამენტი არის მობილიზებული იმისთვის, რომ მიიღოს პაციენტები, რომელსაც ინტენსიური თერაპია ჭირდება და ეს რამდენად მძიმე არიან ეს პაციენტები, ნანა, და ანუ პირველად ვინც მიიღა, აი ეს ნაკადი თუ გაწერეთ უკვე, იმიტომ რომ ვიცით, რომ ამ ვირუსის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მხარე ის არის, რაც იწვევს ამ საავადმყოფოების გადატვირთვას, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეს ადამიანები ვერ ეწერებიან საავადმყოფოდან და არიან მიერთებული სასუნთქ აპარატს. ეხლა ზუსტად ამაზე მინდა ვისაუბრო, მაგრამ ჯერ გიპასუხებთ კითხვაზე, რომ რამდენად მძიმე არიან. დიახ, მართლა ძალიან მძიმე ნაკადი შემოდის. სხვანაირად ისინი ჰოსპიტალში უბრალოდ ვერც მოხვდებიან. იმიტომ რომ ფაქტურად ესე სელექცია ესეთნაირად დაიგეგმა, რომ ამ პაციენტების ნაწილი, ვინც არ მოითხოვს თქვათ ჟანგბადს და ვინც შედარებით მსუბუქი ფორმით არის ავად, მათი მართვა დისტანციურად შესაძლებელია, იმიტომ რომ პრინციპში მათ არ ჭირდებათ არანაირი დამატებითი მედიკამენტოზური თერაპია და ვინც ჩვენთან შემოდის, ისინი არიან ძალიან მძიმე. აი, მაგრამ ყავს გაწერილებიც, რა თქმა უნდა. ჩემი პირველი პაციენტი ჯერ კიდევ ინტენსიური თერაპიის განყოფილებაშია, სამწუხაროდ ის ჯერ კიდევ მართვით სუნთქვაზეა. რამდენი ხანი გავიდა ნანა, რა თქმა უნდა? 3 კვირა. დიახ, 3 კვირა. მაგრამ ჩემი რამოდენიმე პაციენტი უკვე გაეწერა და დღეს ყოველ დღე მოგდის ხოლმე ჰოსპიტალის ადმინისტრაციიდან განახლებული ინფორმაცია, რა შედეგები გვაქვს და დღევანდელი მონაცემებით 74 პაციენტია გაწერილი კლინიკიდან დამოკმაყოფილებელ მდგომარეობაში. თუმცა შემოსულების რიცხვი იმდენად მაღალია, რომ რა თქმა უნდა ეს პროპორცია გაწერილების ჯერ კიდევ არ არის, ასე ვთქვათ, დამოკმაყოფილებელი და რაც შეეხება პაციენტებს, რომლებიც აქ არიან ჩვენთან, ფაქტიურად მათი ნახევარზე მეტი მართვით სუნთქვაზეა. იმდენად მძიმეა მათი მდგომარეობა, რომ მათი შენარჩუნება მართვითი სუნთქვის გარეშე ვერ ხერხდება და ზუსტად ეს ქმნის ძალიან დიდ პრობლემას, იმიტომ რომ ეს ლოჯისტიკურადაც ძალიან რთული იყო ჰოსპიტალისთვის, მომზადებულიყო ამხელა ნაკადისთვის, არ არსებობს ბუნებაში ვერ არსებობს ჰოსპიტალი, რომელსაც აქვს რესურსები, რომ ერთჯერადად აი ამხელა ნაკადი მიიღოს და ყავდეს მართვით სუნთქვაზე, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ აპარატი, ხო? ამ აპარატთან მუშაობა უნდა იცოდეს პერსონალმა, ექთანმა, ექიმმა, ძალიან ბევრ სხვა რაღაცას მოითხოვს მონიტორს, მოითხოვს ისეთ პრეპარატებს, რომლებსაც ჩვეულებრივ დეპარტამენტში ვერ გამოიყენებ, ჭირდება ნამდვილად ინტენსიური თერაპიის განყოფილება. ასე რომ თავიდან იყო მართლა ცოტათი, ასე ვთქვათ, იყო შოკის ფაზაც ჰოსპიტალისთვის, ასე პირდაპირ ასე დავარქმევდი ამას, მაგრამ რაღაცნაირად ადმინისტრაციამ ჩვენთან ერთად მოახერხა ის, რომ ამ წუთისათვის ჩვენ ნამდვილად მზად ვართ ძალიან დიდი ნაკადისთვის, როგორც უკვე მოგახსენეთ, ტევადობაც გაზრდილია
მართვითი სუნთქვის აპარატებიც ძალიან იმდენი არის ამ წუთას, რომ იმ ნაკადს, რომელიც შემოდის ყოფნის და გათვლილია ეს, რომ ნაკადიც გათვლილია დაახლოებით რას უნდა ველოდოს და ვცდილობთ, რომ ძალიან ესე სწრაფად გადაჯგუფდა ფაქტიურად ჰოსპიტალი გადაეწყო მთლიანად იმაზე, რომ მთელი ჰოსპიტალი ამ წუთას ძირითადი კორპუსი ჰოსპიტალის არის მხოლოდ აი ამ კორონავირუსით დაავადებულებისთვის გათვლილი და ჰოსპიტალს ჰქონდა კიდე დამატებითი კორპუსი, სადაც ონკოლოგიის წენტრი იყო განლაგებული და სხვა პაციენტები გადაიყვანეს იქით, რომ არ მოხდეს ხვარება ნაკადების, ხო, როგორც ეძახიან. ნანა, იცით რა მაინტერესებს? აი საერთო სურათი, მახსოვს რომ ჩვენ ვლაპარაკობდით და რამაც ძალიან დამშოკა. იყო ის, რომ აი შემოგივიდა პაციენტი 72 წლის, ჩვეულებრივად ლაპარაკობდა, ჰქონდა სიცხე და 5 წუთში ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდა, რომ მისაერთებელი გახდა აპარატზე. აი საერთო მახასიათებელი რა არის ამ მძიმე პაციენტების, აი რომ შემოდიან რა მდგომარეობაში შემოდიან და მე რამდენ ხანში ურთულდებათ მდგომარეობა? ხო, ეს სხვათა შორის ძალიან ესეთი დამახასიათებელი ამ დაავადებისთვის არის ის, რომ ჯერ ერთი ძალიან დიდხანს მიმდინარეობს, პროდრომის პერიოდი მიმდინარეობს ძალიან დიდხანს. შეიძლება უსიმპტომოდ გადიოდეს ადამიანი მთელი კვირა, მერე სიმპტომების დაწყებიდან სადღაცა 2-3 დღე ნორმალურად გრძნობდეს თავს, მე-5, მე-6 დღეს უკვე ეწყებოდეს სუნთქვის სერიოზული უკმარისობა და ჰოსპიტალში რო აი რამდენი იყო ესეთი პაციენტი, ხა ჩემს ხელში რამდენმა გაიარა ისეთმა, რომ შემოსვლის დროს ჯერ კიდევ ძალიან მცირე რაოდენობით სამგვარს მოიხმარდნენ და რამოდენიმე საათის განმავლობაში დრამატულად უარესდებოდა მათი მდგომარეობა და ეს ქმნის მართლა ესეთი როგორ გითხრათ, აი ჯერ ჩვენ თვითონაც არ ვიცით, ხო ეს დაავადება ამას ვსწავლობთ ყოველ პაციენტთან ერთად. ეს ექიმისთვის ძალიან რთულია მორალურად, როცა მას არ შეუძლია პაციენტს ზუსტად უთხრას რა მოხდება ხვალ, როგორი იქნება ამ დაავადების კურსი, რამდენი ხანი გაგრძელდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ მათთან ერთად ვსწავლობთ ამ დაავადების მართვას. აი ნანა, ამ 3 კვირის განმავლობაში რამე არის, რაც აი გამოიკვეთა ტენდენციის ხასიათი მიიღო, რაც გეხმარებათ, რომ რაღაცნაირი სურათი შექმნათ ამ ავადმყოფობის გარშემო, ამ ვირუსის გარშემო. თუ ჯერ ძალიან ქაოტურია ისევ ყველაფერი. არა, ქაოტური ნამდვილად აღარ არის. პირველი 2 დღე იყო მართლა ძალიან აი პირველი ნაკადი, ვინც მივიღეთ, ჩვენ თვითონ ვიყავით ხოლმე რაღაცნაირად ისეთ მდგომარეობაში, გაურკვევლობაში, იმიტომ რომ აი რო არ ელოდები, ხო იცი თქვათ, რომ პაციენტი რო შემოდის დაახლოებით შეგვიძლია პროგნოზი, რომ რა მდგომარეობიდან რამდენი ხანი დასჭირდება იმისთვის, რომ მივიდეს უკიდურესობამდე და კიდევ ძალიან რთული იყო ამის პროგნოზირება. ეხლა უკვე არის აი მათ შორის ვარ მეც, არის ნაკადი ექიმების, რომლებმაც დააგროვა გარკვეული გამოცდილება და ჩვენ სხვათა შორის პირველი 2 კვირის მერე ვინც პირველები ვიყავით აი ნაკადში ეხლა გადაგვანაწილეს ახალ გახსნილ კორონავირუსით დაავადებულთა ასე ვთქვათ ინტენსიური თერაპიის განყოფილებებში რომ დავატრენინგოთ სხვები რომ ვთქვათ სხვებს ვსწავლოთ ის რაც 2 კვირის განმავლობაში ვისწავლეთ სამწუხაროდ ეს ძალიან ცოტა დროა იმისთვის რომ ზუსტი სურათი იყოს მაგრამ ეს ძალიან განსხვავდება მართლა განსხვავდება ასე ვთქვათ გრიპის მიმდინარეობისგან აი რა განასხვავებს ნანა ძირითავარი რა არის განმასხვავებელი ძირითადად განასხვავებს ის, რომ მიმდინარეობს ძალიან დიდ ხანს და ესეთი შედარებით სტაბილური მდგომარეობიდან ძალიან მძიმე მდგომარეობამდე გადადიან ხოლმე ძალიან სწრაფად და თუ უკვე არა გაქვს გამოცდილება ასეთ პაციენტებთან მუშაობის ხანდა თავიდან რთული იყო აი პერიოდის პროგნოზირება, რომ აი როდის გაუარესდება. ეხლა ჩვენ ვისწავლეთ ასე ვთქვათ დაყირო ბევრი სხვადასხვა მონაცემის კლინიკური სურათის და კვლევების შეჯამების შედეგად დაახლოებით შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რას უნდა ველოდოთ პაციენტებისგან და ვცდილობთ ხოლმე რომ ადრე გადავიყვანოთ მართვით სუნთქვაზე ან თქვათ რაღაცა სხვა აი ხა მედი მაქვს რომ ქართველი ექიმები გიყურებენ და მე მგონია რომ რაღაცნაირად ზონ დაგიკავშირდნენ კიდევაც უნდა სამინისტროდან იმიტომ რომ იმდენად კარგად იცით უკვე ყველაფერი რომ მერთმა ნუქნას რომ ჩვენთან განმეორდეს მსგავსი სურათი რაც ახლა ნიუ-იორკში ხდება, მაგრამ ყველაფრისთვის მზად უნდა ვიყოთ. ეს ჩართვა მინდოდა ბოდიში ნანა გააგრძელეთ.
ხო, ძალიან კარგად რა თქმა უნდა არ ვიცი, მაგრამ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ვარ ერთ-ერთი მათგანი, ვისაც გარკვეული გამოცდილება ამისი აქვს. ყოველ შემთხვევაში იმხელა გამოცდილება, რამდენი ხნითაც ეს ვირუსი არის ჩვენთან. ამიტომ რა თქმა უნდა მე სიამოვნებით გაუზიარებდი რაც ვიცი, მათგანაც ვისწავლიდი იმას, რაც მათ იციან, იმიტომ რომ მათაც აქვს ეს გამოცდილება, ხო, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოში საქმე არ მივა იქამდე, სადაც ეხლა ჩვენ ვართ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან რთული ჩვენნაირი ქვეყნისთვის, პატარა ქვეყნისთვის, ლოჯისტიკურად და თუნდაც ფინანსურად, ტექნიკურად ძალიან რთული იქნება იმის გამკლავება, რასაც ეხლა აქ ვუყურებთ ჩვენ, იმიტომ რომ ნაკადი არის წარმოუდგენლად დიდი მართლა. აი, ნანა, იცი რა მინდა გითხოთ, რომ აი უცებ დამძიმება სიტუაციისას რა იწვევს? ეს ცოტა ვფიქრობ, რომ ძალიან რთული იქნება ხა თქვენი მაყურებლისთვის ამის გაგება და ალბათ საინტერესოც არ იქნება, იმიტომ რომ ეს სამედიცინო დეტალებია. ხო, აი, რაღაც თუ შეგიძლიათ, რომ აი ჩვენთვის უფრო გასაგებ ენაზე თქვათ, რამდენადაც შესაძლებელია. ესე იგი, თვითონ ეს დაავადება ხასიათდება იმით, რომ იწვევს მწვავე რესპირატორულ სინდრომს, რომელიც ჩვენ ვიცით, მწვავე რესპირატორული სინდრომი არ არის ახალი ჩვენთვის, თუნდაც გრიპის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გართულებაც არის მწვავე რესპირატორული სინდრომი, მაგრამ აქ პრობლემა არის ის, რომ ამ მწვავე რესპირატორული სინდრომის მართვა გიწევს ძალიან დიდი ხანი, იმიტომ რომ თვითონ ვირუსის რეპლიკაციის ფაზა არის ძალიან გრძელი და ამიტომ რჩებიან ისინი ძალიან დიდი ხანი მართვით სუნთქვაზე და მართვით სუნთქვაზე დიდხანს ყოფნას თავისი გვერდითი ეფექტები აქვს. ასე ვთქვათ, ეს ნიუანსია, რომელიც ალბათ საინტერესო არ იქნება, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე არის აი ეს ხანგრძლივობა, რა ხანგრძლივობითაც მიმდინარეობს და ასევე თვითონ მასშტაბი ფილტვების დაზიანების, იმიტომ რომ ეს მწვავე რესპირატორული სინდრომი, რაც უფრო დიდი ფართობი ზიანდება, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, ფილტვების, მით უფრო მძიმედ მიმდინარეობს ხოლმე და ხანდახან რო უყურებ რადიოგრაფიულ სურათებს ჩემი პაციენტების, თავიდან შიში მიყრობდა ხოლმე, იმდენად ესეთი მასიური იყო დაზიანება, უმეტესად იმ პაციენტებისა, მე ვსაუბრობ ამ წუთას იმ პაციენტებზე, ვისაც მართვით სუნთქვაზე ჭირდება ხოლმე გადასვლა და ხანგრძლივობა კიდე ნამდვილად არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ეს პრობლემას იწვევს ჰოსპიტალისთვისაც გადატვირთვას იწვევს ჰოსპიტალის ახალი ნაკადი რო შემოდის, ძველი ნაკადი ჯერ გაწერილი არ არის და ამიტომ არის თქვენ რო გესმით, თქვათ აი იტალიაში თუნდაც რაც მოხდა, რომ იქამდეც კი მივიდნენ, რომ პრიორიტეტად დაისახეს, რომ თქვათ ახალგაზრდები და ისეთი შედარებით კარგი პროგნოზის მქონე პაციენტები გადაარჩინონ პირველები და თქვათ არ დახარჯონ რესურსები იმაზე, ვისაც გადარჩენის ნაკლები შანსი აქვს. ჩვენ საბედნიეროდ არა ვართ იქ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მზად იყო ჰოსპიტალი თავიდან პირველი ნაკადის მისაღებად, მაგრამ მართალი გითხრათ არავინ არ ელოდა იმას, რასაც ეხლა ჩვენ ვუმკლავდებით აქ, მაგრამ ძალიან სწრაფად მოხდა გადაწყობა და აქვე ეს მინდა აღვნიშნო, რომ ეს კომუნიკაცია ყველა რგოლს შორის არის, ასე ვთქვათ, გასაღები ამ სიტუაციის მართვის, იმიტომ რომ თავიდან პირველი ნაკადი ვინც მივიღეთ, 5 ჯგუფი ვიყავით, ასე ვთქვათ, ექიმების, ვინც სხვადასხვა დეპარტამენტში ვაწვენდით ამ პაციენტებს და დილით მორიგეობის დასრულების შემდეგ ყოველდღიურად ვიკრიბებოდით ხოლმე ეზოში, რომ სოციალური დისტანცირება ჩვენს დაცული გქონოდა და ერთმანეთს ვუზიარებდით რა, ასე ვთქვათ, სირთულეებს ვაწყდებოდით ღამის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს არის ახალი დაავადება, რომლის მართვას მაშინ სწავლობდით და ბევრ სხვადასხვა ტექნიკურ თუნდაც სირთულესთან იყო დაკავშირებული. მე ამას თავს ვუყრიდი ასე ვთქვათ, პუნქტებად და უგზავნიდი ადმინისტრაციას წერილს, რომ აი ხო არ უკეთესი იქნებოდა, რომ იქნებ ეს ასე ყოფილიყო, იქნებ ეს ასე, რომ ჩვენ ღამით აი ვინც უშუალოდ ფრონტის წინა ხაზზე ვართ, ვაწყდებით ამ სირთულეებს და საბედნიეროდ ძალიან კარგი კონტაქტი შედგა ამ კლინიცისტებსა და ადმინისტრაციას შორის, ყველა რგოლს შორის და ითვალისწინებდნენ ამას, ეს ძალიან გვეხმარებოდა ჩვენს და ჰოსპიტალსაც ძალიან დაეხმარა, რომ სწრაფად გადაწყობილიყო აი რაღაცა ახალი გამოწვევის
როგორ თქვა, მისაღებად და მართლა ამ ეტაპზე მე თვითონ აი ხა გრძნობ ახალ დეპარტამენტს, ასე ვთქვათ, ახალი დეპარტამენტის ქირურგის რეზიდენტები მაბარია ამ წუთას, რომ ისინი გავწვნა რაღაც ეტაპამდე, მერე ისინი გაჩნიან უკვე დანარჩენ თავიანთ პოზიციებს და ეხლა ვხედავ მე თვითონ, რომ უფრო კომფორტულად ვარ, უფრო მეტი საშუალება მაქვს, ყველაფერი მაქვს ფაქტიურად, რაც მჭირდება იმისთვის, რომ პაციენტს დავეხმარო. ნანა, იცით რა მინდა გკითხოთ, აი ერთი კვირის წინ უკვე მთავარმა ინფექციონისტმა ამერიკის დაიწყო იმაზე საუბარი, რომ რაღაცა არ მოწონდა ეს ასაკობრივი ჯგუფები, ანუ პირველადი ინფორმაცია, რომ ეს მხოლოდ მოხუცებზე შედარებით დასუსტებული იმუნიტეტის სხვადასხვა თანამდები დაავადების მქონე ხალხს ერჩოდა უფრო. აი ეს ამერიკაში თითქოს ეს სურათი შეიცვალა და ეხლა მე თქვენ გამომიგზავნეთ ხო დღევანდელი ნიუ-იორკის მაჩვენებლები და აქაც საკმაოდ მაღალია პროცენტული მაჩვენებელი არის ახალგაზრდების დიდი. მაგალითად აი 18-დან 44 წლამდე არის 42%, 45-დან 64 წლამდე 35%, 65-დან 74 წლამდე არის 12% და 75 წლის ზემოთ კიდე უფრო ნაკლები 9%. ანუ ეს სურათი, ნიუ-იორკის სურათი ძალიან განსხვავდება იმ სურათისგან, რასაც ახლა სტატისტიკაზეც ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ გამონაკლისი, ვინც სტატისტიკაც ასევე ძალიან კარგად იცის. ისეთი ექიმი ხართ და ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებად, მათ შორის იტალიის სიკვდილიანობის ძალიან მაღალ მაჩვენებელზეც, იმიტომ რომ ეს ყველა ზაფრავს და ისევე ხარაც ხდება თქონდაც ესპანეთში. მაგრამ ჯერ აი ნიუ-იორკის ამ სტატისტიკამ და გავიარეთ, ანუ ამერიკაში გვაქვს რაღაცა სხვა სურათი, რომ ახალგაზრდები უფრო არიან სამიზნე, უფრო არის სამიზნე ჯგუფი ამ ვირუსის. თუ როგორ შეიძლება შეფასდეს ამ ეტაპზე? ნამდვილად არის ესეთი ტენდენცია, თუ გადახედავთ თქვათ ჩინურ მონაცემებს, მათ როგორი დემოგრაფიული განაწილება ჰქონდათ ამ ჯგუფის პაციენტებისა, ჩვენ განსხვავდებით მათგან. დიახ, ნიუ-იორკი ცოტა უფრო ახალგაზრდა, ვიდრე ესე დაავადებულები უფრო ახალგაზრდები არიან, ვიდრე თუნდაც ამას ევროპაში ვხედავთ. ამის სრულფასოვანი ახსნა მე არ მაქვს ამ წუთას და არც ვერავის ვერ ეხსნება, იმიტომ რომ ეს პროცესი უნდა დამთავრდეს, რაღაცა ეპიდემიის პიკი უნდა დამთავრდეს, მერე ალბათ ადამიანები, ვინც ამაზე არიან პასუხისმგებლები, დაждდებიან და გაანალიზებენ რა ხდება და როგორ შეიძლება ამას ხელს უწყობს ისიც, რომ დემოგრაფიულად ნიუ-იორკი საკმაოდ ხო, და უფრო აქტიურები იყვნენ ის ადამიანები გარეთ დადიოდნენ, ხო? კი, დემოგრაფიულად ნიუ-იორკი სავარაუდოდ განსხვავდება თუნდაც ვუხანისგან. ალბათ ესეც არის, ზუსტად პასუხი ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ რაც მე თქვენ გამოგიგზავნეთ, აი ზუსტად იგივე სურათს ვხედავ მე პირადად, რა პაციენტებსაც ვხედავ. ძალიან დიდი ნაწილი ჩემი პაციენტების არიან ახალგაზრდები. თუმცა აქვე აუცილებლად მინდა ეს აღვნიშნო, რომ მე პირადად მიმაჩნია არაეთიკურად იმაზე манипуლირება, რომ ეს აზიანებს მოხუცებს ან ახალგაზრდებს, ადამიანს ყველა ასაკში თანაბრად აქვს სიცოცხლის უფლება, ამიტომ არავის არ აქვს თქვა უფლება თავისი ქმედებები განსაზღვროს იმის მიხედვით, მას პირადად დააზიანებს თუ არა ეს ვირუსი, ხო, იმიტომ რომ ეს არ ეხება ადამიანს პირადად მარტო, იმიტომ რომ შეიძლება ახალგაზრდა როცა ხარ ძალიან ჯანმრთელი, როცა ხარ ადვილად გადაიტანო ეს ყველაფერი, მაგრამ სწორედ ეს კატეგორიაა, რომელიც უფრო აქცელებს ამ ვირუსს, იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინოთ დაახლოებით 103 წლის პაციენტი მყავდა აქ ეხლა კორონავირუსით. იმ 103 წლის პაციენტის კონტაქტების რიცხვი შემოისაზღვრა მხოლოდ მისი მომვლელით. იმიტომ რომ ის არსად არ დადიოდა ცხადია, არც ბარებში, არც არსად, ხო? და რო წარმოიდგინოთ 18 წლის ადამიანი, რომელიც დაავადებულია, უბრალოდ ოდნავ ახველებს სიცხეც კი არა, აქ შეიძლება დადიოდეს ძალიან ბევრ ადგილას და ის უფრო იყოს გამავრცელებელი, ვიდრე მოხუცი ადამიანი. ამიტომ ამაზე манипуლირება ზოგადად მიმაჩნია, ამ აზრებით манипуლირება მიმაჩნია არაეთიკურად, იმიტომ რომ და ჩვენ ვხედავთ აგერ ნიუ-იორკის მაგალითზე, რომ სამწუხაროდ აქ ცოტა სხვა სურათი გვაქვს და არის სიკვდილიანობაც და ახალგაზრდებში არის სიკვდილიანობა, ესეთი ძალიან მცირე რიცხვია, რამდენადაც ვიცი, ერთი პაციენტია ჯერჯერობით ნიუ-იორკში, რომელსაც საერთოდ არანაირი რისკის ის არ ქონდა ფაქტორი, არანაირი დაავადება, არც ვთქვათ სხვა მავნეჩვევები, რომელმაც შეიძლება სიკვდილი განაპირობოს, ამ შემთხვევაში არ ქონდა და მაინც ლეტალობით დამთავრდა. კი ბატონო, ნანა, იცით რა მინდა გკითხოთ, აი ლაპარაკობთ ასევე
საუბრობენ იმაზე, მათ შორის სპეციალისტები, ექიმებიც, სტატისტიკოსებიც, რომ აი სურათი რაც აგვაქვს, ხო, ამ ლეტალობის, თქვათ, ის რომ იტალიაში რაღაცა პიკში 1000 ადამიანი ყვდებოდა დღეში, მე ეს რაღაცა საშუალოდ 500, 600, 700, ასეთივე რაღაცა ცოტა უფრო ნაკლები არის ესპანეთში. აი ბევრი კითხავდა, ბევრი სვამდა კითხვას, რომ აი რამდენად ეს სწორი მეთოდოლოგიით შედგენილი სტატისტიკა, ხო, აი ამაზე რა შეგიძლიათ ეხა გვითხრათ? თქვენს რომ ხო მაგაზე სხვათა შორის მეც საუბრობ ძალიან ხშირად, რომ არ მიმაჩნია სწორად, ჯერჯერობით საერთოდ არ მიმაჩნია სწორად იმაზე საუბარი, რომ ჩვენ ვიცით, თქვათ, რა არის ლეტალობა ამ დაავადების. ნამდვილად არ ვიცით, იმიტომ რომ პიკმა უნდა გაიაროს, მთლიანად მთელი მონაცემები უნდა გაანალიზდეს და მაშინ ალბათ უფრო მივხვდებით, რა ზიანი მიადგა კაცობრიობას ამ ვირუსისგან. მაგრამ აქ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია კიდე, როცა ადარებ ორი ქვეყნის სიკვდილიანობას, ხო ვთქვათ, ჩინეთის და იტალიის. იქ იმდენად განსხვავებული ტემპებით ხდებოდა ტესტირება, რომ შეუძლებელია ეს ორი ქვეყანა ერთმანეთს შეადარო და თქვა, რომ ჩინეთში უფრო ნაკლებია ლეტალობა, ვიდრე იტალიაში. მithumetes რა ეხლა გამოქვეყნდა უკაცრავად და ვუხანის ეს ქონდა რადიო თავისუფლება აზიას ქონდა სტატია, რომ ვუხანში გაცილებით მეტი ადამიანი არის მკვდარი, კრემატორიუმიდან იმდენი ფერფლის ურნები გამოაქვთ, რომ დაახლოებით 40-50,000-მდე შეიძლება იყოს მკვდარი და არავითარ შემთხვევაში ის ოფიციალური რიცხვები, რომელიც ჩინეთის ხელისუფლებამ გაავრცელა. ამიტომ საერთოდ ჩინური სტატისტიკა კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ ამაზე ალბათ სხვა დროს ვილაპარაკებთ. ხო, აი მაგ ასე ვთქვათ, თემის სიღრმეში არ შევალ, იმიტომ რომ მე პირადადაც მაქვს უფლება, რომ არ ვენდო იმას, რასაც უყურებ, მაგრამ ძალიან სურთული დასამტკიცებელია, ხო? ამიტომ მოდით თუნდაც გამოვიდეთ იქიდან, რაც გვაქვს, ხო? ჩინეთი აწარმოებდა შედარებით უფრო აგრესიულ ტესტირებას, თუნდაც თავიდანვე მათ რაღაც ეტაპზე დიაგნოსტიკის კრიტერიუმებიც კი შეცვალეს და დიაგნოსტიკა ასე დადებითად ითვლებოდა, თუ კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე იყო შესაბამისი სურათი ტესტირებას არც აკეთებდნენ ხოლმე, ამიტომ როგორ შეიკრიბა ეს დადებითი ანუ დაავადება პოზიტიური ადამიანების რიცხვი ძალიან განსხვავდება იმისგან, რასაც იტალია აკეთებდა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ იტალია არ აკეთებს აგრესიულ ტესტირებას. ისინი ტესტს უტარებენ მხოლოდ იმ პაციენტებს, ვინც სიმპტომებით მოდის და დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ, თუ თქვენ ჩაატარებთ ტესტებს მხოლოდ იმ კატეგორიაში, ვინც სიმპტომებით მოდის, თქვენ აღრიცხავთ აი პატარა ჯგუფს ავადმყოფებისა, რომელსაც უფრო რთული ფორმა აღენიშნება, ხო? და აი ამ სტატისტიკის მიღმა რჩებიან დანარჩენები, რომლებიც ძალიან მარტივი ფორმებით დადიან, ან აქვთ ეპიდემიოლოგიური ლინკი ამისა და შეიძლებოდა ვთქვათ აგრესიული ტესტირების პირობებში მათი დაწესვაც და ანუ ეხლა ამ სტატისტიკაზე ლაპარაკი არაფერს არ მოგვიტანს, სანამ ეს ყველაფერი რაღაც არ ჩაივლის და ხელახლა არ გაანალიზდება. გასაგებია. იცი რაღაც დავამატო აუცილებლად და მარტივად რომ აუხსნა მაყურებელს ეს რისგან შედგება ხო ეს ლეტალობის ციფრი კილადი რომ წარმოიდგინოთ მრიცხველში არიან ადამიანები ვინც ლეტალურად ვისაც ლეტალურად დასრულდა დაავადების კურსი და მნიშვნელში არიან ის ადამიანები ვინც ტესტ პოზიტიური იყო ხო რაც უფრო ნაკლებად აგრესიულია ტესტირება მნიშვნელი უფრო პატარაა და შესაბამისად რეზულტატი გამოდის უფრო დიდი და რაც უფრო აგრესიულ ტესტირებას აკეთებ უფრო მეტი ტესტ პოზიტიური გყავს და იქიდან უფრო პატარა პროპორცია კვდება გესმით ამიტომ ძალიან რთულია მე არ მივიჩნევ სწორად როდესაც აი ამ განსხვავებული ტესტირების სტრატეგიის ქვეყნებს ადარებენ ერთმანეთს და ამბობენ რომ სადღაც უფრო მეტია სინამდვილეში ყველა რო დაიტესტოს ვიც მართლა ვისაც ან სიმპტომები ან ეპიდემიოლოგიურად ეკუთვნის ტესტირება ამ დაავადების ლეტალობა სავარაუდოდ იქნება ბევრად უფრო ნაკლები ვიდრე ჩვენ ახლა ვხედავთ თუნდაც იტალიაში და აი ჩანს ეს ტენდენცია მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, სულაც არ არის ეს მთავარი პრობლემა ამ წუთას ამ პაციენტების მომსახურების ამბავში, იმიტომ რომ ლეტალობა ერთია, მაგრამ ამ დაავადების მთავარი პრობლემა არის სხვა. რაც ქმნის ლოჯისტიკურ კოლაპსს ბევრ ადგილას. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ხო, რომ გრძელდება ძალიან დიდხანს რჩებიან პაციენტები მართვით სუნთქვაზე და ეს ართულებს ჰოსპიტალისთვის რეკრუტირებას. ნანა, ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ეხლა ჩვენ გვექნება ამაზე საუბარი, აი BCG აცრა.
ხო, უკვე დღეს გამოჩნდა Bloomberg-ში, New York Times-ში დაიბეჭდა, რომ დაიწყო გამოცდა ამ 100 წლიანი ვაქცინის. ავსტრალიაში უკვე 4000 ექიმის და ექთნის, ანუ ჯამში 4000 ადამიანის დატესტვა მოხდება. ჰოლანდიაში 1000 ექიმის და ექთნის, მათ შორის უკვე მაღალ ასაკობრივ ჯგუფსაც, ანუ მოხუცებსაც მოხდება ამისი დატესტვა. და ეს, ანუ რა ინფორმაცია გაქვთ ამ ეტაპზე? რაღაცა თითქოს ძალიან პატარა, მაგრამ რაღაცა ხელჩასაჭიდი ხავსი გაჩნდა თითქოს. დიახ, ეს ნამდვილად ასეა. მელბურნში იწყება ესეთი კვლევა. მელბურნის უნივერსიტეტი. გადახსენეთ მელბურნის იმაში აპირებენ, რომ ასე ვთქვათ, ჯანდაცვის თანამშრომლებს, ვისაც ყველაზე ასე ვთქვათ დიდი ეს აქვს რისკი აქ იმისი, რომ დაავადება დაემართოს, მათი აპირებენ გამოცდას. სავარაუდოდ იქნება რეტროსპექტიული კვლევებიც, იმიტომ რომ ალბათ შეიძლება გამოვა ალბათ ესეთი კვლევებიც, სადაც ნახავენ, ვისაც ჰქონდა ეს დაავადება, ხო არ მიმდინარეობდა უფრო მსუბუქად იმასში, ვისაც ეს ვაქცინა უკვე ჰქონდა გაკეთებული, მათ შორის ერთ-ერთი ვარ მეც, ხო, ბავშვობაში ჩვენ ყველას გვაქვს ეთებული. ალბათ იქნება მსგავსი რაღაცებიც. ჯერჯერობით ეს ყველაფერი არის თეორიის დონეზე, ეს არის იმედის დონეზე. დღეს წავაწყდი სხვათა შორის ერთ ძალიან პატარა კვლევასაც, რომელმაც აჩვენა ნიუ-იორკის უნივერსიტეტში იყო გაკეთებული. ძალიან პატარაა ოღონდ პაციენტების რიცხვი, რომელიც ამ კვლევაში იყო და რაღაცა მცირე განსხვავება იყო ამ ვაქცინით უკეთესი შედეგის მიღების, მაგრამ ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, ტესტირების დონეზე. სხვადასხვა ტიპის, სხვა რამოდენიმე კლინიკური კვლევა მიმდინარეობს, ეს პროცესი ამ მხრივ ძალიან სწრაფად მიდის წინ. ორი პრეპარატია ჩაშვებული, ახალი პრეპარატი კვლევებში, მათ შორის დღეს ჩვენთანაც დაიწყო რეკრუტირება პაციენტების ერთ-ერთი პრეპარატისთვის, ასევე თუნდაც ის პრეპარატი, რომელსაც ამჟამად ვიყენებთ, კიდე ახალი კვლევა წამოვიდა ამერიკის ერთ-ერთ შტატში, რომ პროფილაქტიკისთვის გამოსცადონ, ძალიან აქტიურია ამ მხრივ სამეცნიერო. და რაღაცა იმედი გვაქვს, ხო? რაღაცა რომ ცოტა ხანში შეიძლება რაღაც მაინც გამოჩნდეს. ან ვაქცინა, ან წამალი, ანტივირუსული, რომელიც პრევენციასაც გააკეთებს, ხო, ეხლა ლაპარაკობდით, ხო. ნანა, როგორც ისიც ერთი რაღაცა მინდა აუცილებლად თქვა, რომ მე მინდა ყველას უთხრა, რომ როგორც ყველა ეპიდემიის დროს, ხო, ჩვენ გვახსოვს ბევრი სხვა პანდემიებიც, ხო? კაცობრიობა მის გადალახა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ეტაპს აუცილებლად გავივლით. აქ საერთოდ არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ ეს შეიძლება აპოკალიფტური აღმოჩნდეს. ეს ასე არ იქნება ნამდვილად, უბრალოდ ჩვენ ეხა ყველანი ერთად ვცდილობთ, რომ ეს პროცესი გავიაროთ მინიმალური მსხვერპლით. ამაზეა საუბარი. და მე მინდა მაყურებელს, თქვენს მაყურებელს მართლა მოუწოდო, რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე ეს რაც ჩვენ ვისაუბრეთ, ვაქცინაცია, თუნდაც ახალი მედიკამენტები, ეს ყველაფერი საჭიროებს დროს. ერთადერთი რაც ჩვენს ხელში ამ წუთას რისი გაკეთება ჩვენ შეგვიძლია არის დავრჩეთ იზოლაციაში. ისინი, ვისაც არ გეჩქარებათ იქ, სადაც სხვების სიცოცხლე უნდა გადაარჩინოთ. გთხოვთ, მართლა დარჩით სახლში, იმიტომ რომ ამ წუთას სხვა ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია. ამით რას გააკეთებთ? გააკეთებთ იმას, რომ დაავადების გავრცელებას ძალიან შეამცირებთ, გაწელავთ დროში. ანუ შეიძლება ჩვენ ყველამ გადავიტანოთ ერთ ასე ვთქვათ ბოლოსკენ ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ისე გაიწელება დროში, რომ ჯანდაცვის სისტემებს მიეცემა საშუალება, რომ ყველას აღმოუჩინოს დახმარება, იმიტომ რომ ეს ლოჯისტიკური კოლაფსი რო არ მოხდეს, ხო? ძალიან ხშირად თქვენ ალბათ ხედავთ სოციალურ ქსელებშიც, ტელევიზიებშიც ეს ორი მრუდი, მახვილი მრუდი და ბლაგვი მრუდი, როგორ რა მნიშვნელობა ექნებოდა ამას ამ პაციენტების კურნალობისთვის. რაც უფრო მახვილი იქნება მრუდი, ანუ რაც უფრო ბევრი პაციენტი ერთდროულად მოაწყდება კლინიკას, მით უფრო ნაკლებად გვექნება საშუალება, რომ ეს უკვე გავიგეთ, მე მგონი და ყველამ გავითავისეთ. ნანა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ ძალიან დაძაბული დღის განმავლობაში გამონახეთ ჩვენთვის დრო. აუცილებლად დაგიკავშირდებით კიდე ერთხელ და რაც მთავარია, გისურვებ ჯანმრთელობას და იმედია, რომ ქართველი ექიმებიც რაღაც ამ თქვენ რჩევებს გაითვალისწინებენ და მე თუ ვინმეს დაჭირდება თქვენი დახმარება, მე აუცილებლად დაგაკავშირებთ, რომ ეს რჩევები ძალიან კონკრეტული მათ ასევე გაუზიაროთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება დღეს ექიმების დაცულობა. უღმესი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.
დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქართველ ექიმებსაც იმისთვის, რასაც ისინი აკეთებენ. ჩვენ ამ ეტაპზე ყველანი ერთმანეთისგან ვსწავლობთ, სიამოვნებით გავიზიარებ მათ გამოცდილებასაც, მართლა ყველა პაციენტი, ექიმი ერთმანეთს ვასწავლით ამ დაავადების მართლაც. უღმესი მადლობა. ნახვამდის, კარგად. ნახვამდის, ნანა და რევაზ ბოჭორიშვილი, კიდევ ერთი ჩვენი არაჩვეულებრივი ექიმი, ქართველი, სამწუხაროდ საფრანგეთშია ჩვენთან არ არის, მაგრამ მაინც ქართველი ექიმია, რომელიც ახლა გვეტყვის რა ხდება საფრანგეთშიც, რა სურათია, ნანა მოყვა ძალიან კარგად რა ხდება ნიუ-იორკში. ბატონ რევაზ, მოგესალმებით, უღმესი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. თქვენთან რა ხდება საფრანგეთში, როგორი სურათია, ეპიცენტრი რა არის დღეს საფრანგეთში და აი როგორი ტენდენციები შეიმჩნევა ბოლო დღეებში? ეკა მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა მინდა გამოვხატო ჩემ კოლეგებსაც, მივესალმო ძალიან დიდი მადლობა ნანას, რომელსაც ძალიან საინტერესოდ ისაუბრა და მე მინდა გავიმეორო, რომ მართლა დღეს ჩვენ თვითონ ვსწავლობ ძალიან ბევრ რამეს და მართლაც ძალიან ბევრი ნაცნობი იყო ჩემთვის, მიუხედავად იმისა, რომ მე ინტენსიურ თერაპიასთან უშუალო კავშირი არ მაქვს, გადაჯგუფება მართლაც ავადმყოფოების მოხდა ყველგან. ჩვენთანაც აბსოლუტურად სრული გადაჯგუფება მოხდა. მაგალითად მე მუშაობ გინეკოლოგიურ განყოფილებაში, რომელიც პრაქტიკულად დაიხურა, ვინაიდან სხვა განყოფილებების პაციენტები გადმოიყვანეს ჩვენთან, რადგან სხვა განყოფილებები უნდა გაანთავისუფლონ ამ ინფიცირებულებისთვის. სამწუხაროდ სიტუაცია დღეს საფრანგეთში არ არის მაინც და მაინც ახარბიელო, ზუსტად ინფორმაციებს ვუყურებდი. 3000 გადააცილა საფრანგეთში გარდაცვლილებმა, 24 საათში 416 ადამიანი გარდაიცვალა და ერთი ფაქტორი, რომელზეც აი ნანაც ლაპარაკობდა და რომელიც არის დღეს ძალიან მძიმე და ჯერჯერობით გადაუჭრელი, ეს არის ჯანდაცვის კოლაფსი. საფრანგეთში სანამ ეს დაიწყებოდა, უბრალოდ როცა პირველი პაციენტები გაჩნდნენ, იყო ოპტიმისტური გათვლები, რომ საფრანგეთის ჯანდაცვა გაუძლებს, ვინაიდან წინა გათვლებით და პროგნოზირებით, ვინაიდან 5000-მდე იყო ასე ვთქვათ ინტენსიური თერაპიის საწოლები და დღევანდელი ციფრით უკვე ინტენსიური თერაპიაში მოთავსებულია 5000-ზე მეტი. ანუ ადგილები აღარ არის და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამავდროულად სხვა პათოლოგიები არ გამქრალა, როგორც მაგალითად ინფარქტი, ინსულტი და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის დღეს მთავარი, ასე ვთქვათ, თავის ტკივილი ყველგან და აი ბოლო დღეებში რაც ხდება გადანაწილება ყველაზე მძიმე წერტილებიდან. ყველაზე მძიმე წერტილი და ეს ადრეც ვახსენე მე, ეს არის მიულუზი, ერთ-ერთი ქალაქი ალზასში, საიდანაც ერთ-ერთი ასე ვთქვათ კლასტერი იყო და იქ არის ძალიან მძიმე კლასტერი მე დავაკონკრეტებ, რელიგიური თავშეყრილობა იყო, კი ბატონო. აპოთეკი იყო და ზუსტად გუშინ დეტალები აჩვენეს, იქ ერთი მომენტი იყო საინტერესო, არ იყო აღრიცხვა იქ ჩასული ხალხის, ამიტომ კვალი დაიკარგა ძალიან ბევრის. არ იცოდნენ ვინ საიდან ჩამოვიდა, ეს იყო საერთაშორისო შეკრება და გუშინ აჩვენეს კვალი სხვადასხვა ქვეყნებში იქიდან მათ შორის ამერიკის კონტინენტზეც გადავიდა, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. იქ არის ყველაზე მძიმე, ვინაიდან იქ ყველაზე ადრე დაიწყო და იგივე გერმანია, რომელიც ახლოს არის ლუქსემბურგი, ისინი ეხმარებიან, იქ გადაყავთ პაციენტები ჩვენთანაც, სადაც ცენტრალურ საფრანგეთში შედარებით ნაკლებია, მაგრამ ჩვენ მოგდის ყოველდღე ციფრები. არის კრიზისული შტაბი, ასე ვთქვათ, ან ჯგუფი, რომელიც გვიგზავნის ციფრებს, რომ ყველამ ვიცოდეთ. უკვე ჩვენთან მაგალითად ინფექციურ განყოფილებაში საწოლები შევსებულია. რეანიმაციაში 9 პაციენტი წევს და ასე შემდეგ. ხდება გადანაწილება სხვადასხვა ადგილებში, ასე რომ ჯერჯერობით საფრანგეთში სიტუაცია მძიმეა და ოფიციალურმა პირებმა გამოაცხადეს, პიკი გველოდება მომავალ კვირაში. ალბათ მომავალი კვირის ბოლოს იქნება ყველაზე მძიმე სიტუაცია. იმედი ეს პიკი, ანუ რამდენიმე ხო პიკიც ხო ერთი დღე არ არის, რამდენიმე დღე შეიძლება ერთი რამდენიმე დღე კვირა ძალიან მძიმეა. ბატონ რეზო, იცით თქვენც მინდა გკითხოთ, ამ რომ ნანას ვესაუბრებოდი, რომ ამ ფაუჩიმაც თქვა ადრე ხო ცოტა რამდენიმე დღის წინ, რომ რაღაც ეს სურათი არის განსხვავებული, ვიდრე ჩინეთისგან ვიღებდით ამ ინფორმაციას, რომ უფრო ახალგაზრდებიც ბევრი, ანუ ეს არ არის რომ მხოლოდ რაღაც 60 წელს ზემოთ, ესე ვიცოდით ხო აქამდე, რომ რაღაცა 60 წელს ზემოთ იყო უფრო მძიმე მდგომარეობა. აი ხა იყო ძალიან სამწუხარო ფაქტი,
ტერაქტი საფრანგეთში, რომელსაც მთელი საფრანგეთი შეძრა 16 წლის გოგონა გარდაიცვალა, აბსოლუტურად ჯამრთელი, მას არანაირი თანხლები დაავადება არ ქონდა. აი, ამ თვალსაზრისით თუ კეთდება სტატისტიკა, ეხლა თქვა ნიუ-იორკმა გააკეთა ესეთი სტატისტიკა, ხო, როგორი ასაკობრივი ჯგუფები ამ მძიმედ დაინფიცირებულებს შორის. თქვენთან როგორ არის საქმე? სამწუხაროდ ეს ტენდენცია საფრანგეთში ვლინდება და სწორედ ისეთი სიტუაცია ეხლა რომ ვერც ასწრებენ ყველა სტატისტიკის დადებას. ერთი კვირის წინ იყო სტატისტიკა მსგავსი, მაგრამ დღეს ვეძებე და ვერ ვიპოვე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ციფრებია, ძალიან ბევრი სამუშაოა და ყველაფერი არ ქვეყდება. უბრალოდ ვერ ასწრებენ, იმიტომ კი არა რომ მალავენ, ვერ ასწრებენ, მაგრამ მე თვითონაც ვიცი კოლეგებისგან არიან დაავადებული პაციენტები, ახალგაზრდები, მათ შორის კოლეგები როგორც წესი ახალგაზრდები ხო, ეს არის ძალიან მძიმე და მაშინაც ვილაპარაკეთ, აი ზურაგურულთან, ეს არის რაღაცა ვირუსის ძალიან ესეთი დიდი კონცენტრაცია ხდება, ხო, მათ ორგანიზმში. ხდება ვირუსის და ძალიან სწრაფად ერთ ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ადამიანი ვალდებულია შეიკრიბოს პაციენტის ირგვლივ და აქედან ხდება გავრცელება, ამიტომ თავიდან იტალიაში ეცნობილია, რომ სამანტყოფოები იყო ერთ-ერთი გამავრცელებელი. საფრანგეთშიც ერთ-ერთი პირველი ექიმი, ვინც გარდაიცვალა, სამწუხაროდ ის იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც დაიწყო მიღება და სხვათა შორის თვითონაც უკვე პენსიაზე იყო ეს გასული და მოვიდა დასახმარებლად, ვინაიდან ძალიან ბევრი პაციენტები მოდიოდნენ, მაგრამ მომენტში არ იყვნენ ისე ფრთხილად, თავს არ იცავდნენ და სამწუხაროდ ამისგან გარდაიცვალა ის პირველი ექიმი საფრანგეთში. შემდეგ უკვე 5 ექიმი გარდაიცვალა, ეს რაც ჯერ, ამიტომ მართლაც ავადმყოფოებში არის ყველაზე კრიტიკული სიტუაცია და ძალიან ბევრი სირთულეებია ლოჯისტიკური, იგივე თუნდაც პირბადეები გაგიკვირდებათ, მაგრამ პირბადეები არ არის საკმარისი და ძალიან ბევრი სხვა მომენტებიც არის, მაგრამ ეს ალბათ როგორც ნანამ თქვა, ბევრი მომენტები მერე უნდა იყოს განხილული, რომ უკვე შემდეგ მომავალში იგივე არ გამეორდეს. დღეს ალბათ კრიტიკის ადგილი ნაკლებად არის, დღეს უნდა უბრალოდ თუმცა საფრანგეთში ექიმებმა შეიტანეს საჩივარი ხელისუფლების, კერძოდ თუ არ ვსები ჯანდაცვის მინისტრის მიმართ, რომ არ მიიღო ზომები, საჭირო ზომები და ექიმები დააყენა ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ. ამ საჩივარს ალბათ ჩვენ ვიხილავთ იტალიაშიც, შიდა ჯგუფებიდან, ხო, ისინი აპირებენ ამ საჩივარს, უბრალოდ არ ცალიათ, ამბობენ რომ ჯერ ვერ მოვიცლით ამისთვის, მაგრამ ამას გავაკეთებ და საფრანგეთში უკვე გაკეთდა. სხვა მომენტებია სპეციფიკა საფრანგეთის იმაშია, რომ სხვადასხვა მიზეზების, პოლიტიკური მიზეზების გამო მინისტრი შეიცვალა ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ინფექცია დაიწყო. ამიტომ ასე მარტივად არ არის თქვა ახალ მინისტრს ვერ გადააბრალებ ყველაფერს, ის წინა მინისტრის, მოკლედ ეს როგორც ყველა ქვეყანაში თავისი სპეციფიკა არის. მე უბრალოდ სხვა რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება, მაინც მე ან გინეკოლოგი ვარ და ვიცი ძალიან გვაინტერესებს, ხო. ყველას ეს მაინც აწუხებს ეს სიტუაცია, მით უმეტეს თქვენ ინფორმაციებშიც ვუსმინე, ქალბატონი ლაპარაკობდა, რომელიც ორსულად არის. დღევანდელი მონაცემებით ისევ და ისევ უნდა დავეყრდნოთ ჩინეთის მონაცემებს და დღეს სამწუხაროდ ბევრს ეჭვის თვალით უყურებს, მაგრამ რაც გვაქვს ეს არის. ჩინელების მონაცემებით, სხვადასხვა ავტორების შეჯამებული მონაცემებით 70 მშობიარე იყო დაინფიცირებული, არ იყო სიკვდილიანობა ჩინეთში, მშობიარეების, იყო ახალშობილების, მაგრამ ეს სავალდებულოდ არ იყო ინფექციასთან დაკავშირებული, ვინაიდან ერთ მომენტია საინტერესო, მაინც უფრო დღენაკლულობის მაჩვენებლებმა მოიმატა, ვინაიდან ინფექციის ბოლოს როგორც ნანამაც ბრძანა და ისედაც ეს დღეს აშკარა არის სუნთქვის უკმარისობა და როდესაც უკვე სუნთქვის უკმარისობის პრობლემები არის ორსულ, მით უმეტეს მშობიარე ქალებში ხდება დაჩქარება ან საკეისროს გაკეთება და ამიტომ უფრო მეტი არის დღენაკლულების რაოდენობა და ამიტომ თავისთავად ეს ახალშობილები უფრო სუსტები არიან. მაგრამ ზოგადად, აი ყველა მონაცემები, მათ შორის ჩვენ გვაქვს ფრანგი კოლეგების მონაცემები, რომელიც სწორედ დღეს მეილით გვივიდა, სწორედ ალზასის რეგიონში დაიწყეს გაანალიზება, იქ 80-ზე მეტი მშობიარე იყო ამ პირველ კვლევაში, სტრასბურგის და სხვა
სხვა სამართყოფოებში, იქაც არ არის სიკვდილიანობა და ყველა აღნიშნავს ჩინელებიც, რომ ორსულებში რაიმე განსაკუთრებული განვითარება ამ ინფექციას არ გააჩნია, ისევე ვითარდება, როგორც თქვათ სხვებში. და ზუსტად ეს არის ყველაზე საშიში და ყველაზე ისეთი ტრაგიკული, რომ ძალიან სწრაფად ხდება დამძიმება. ანუ ადამიანი, რომელიც იყო ავად ორსული თუ არა ორსული, უცებ მძიმდება მისი სიტუაცია. ამიტომ და ინფიცირებულ ორსულებს კიდევ უფრო მეტი დაკვირვება სჭირდებათ, რომ ეს არ გამოეპაროთ ეს გამწვავების მომენტი. როგორც გითხარით, საბედნიეროდ ჯერ გარდაცვლილები არ არის ამ ჯგუფში და ძალიან საინტერესო ინფორმაცია, ეგრეთ წოდებული ვერტიკალური გადაცემა ინფიცირებული დიდიდან შვილზე არ ხდება. შეისწავლეს ზეთს, პლაცენტაც და ეგრეთ წოდებული ამნიოტური სითხე და მათში არ არის ვირუსი. ამიტომ გადაცემა დედიდან შვილზე უშუალოდ ორგანიზმში არ ხდება. ჩინურ სერიაში არის დაახლოებით 5% ახალშობილების დაავადებული, უბრალოდ დაინფიცირებული და მაინც თვლიან, რომ ეს მოხდა კონტაქტით, ანუ ჰიგიენური ანუ არა ვერტიკალური გადაცემით. ბატონ რევას, ძალიან მინდა ბოლოს ჩვენ გადაცემამდე ვისაუბრეთ ამაზე, აი ეს BCG-ს ვაქცინაზე უკვე აი რაღაცა დღეს ძალიან გაახტიურდა საუბარი და ჩვენთვის რაღაცნაირად არის პოსტსაბჭოთა სივრცესაც თუ გადავხედავთ, მე არ ვიცი ეს რა ხდება, მაგრამ საკმაოდ ესეთი სტატისტიკა არის უფრო იმედისმომცემი ვიდრე ვთქვათ ევროპაში, ხო? ბალტიისპირეთიდან დაწყებული, ხო, კავკასიის რეგიონით დამთავრებული ჩვენი სომხეთი და აზერბაიჯანი, აი ყველგან ჯერ არ ვიცით, რომ შეიძლება ყველაფერი წინა გვაქვს უცებ მოხდეს, მით უმეტეს რომ ვიცით, როგორი ნახტომისებური ზრდა ახასიათებს და აფეთქება ამ ვირუსს, მაგრამ რაღაცნაირი თეორიები გაჩნდა, რომ იქნება ამ ვაქცინის გამომდო რომ ჩვენ აცრილები ვართ ყველა, ხო? ითვლებოდა რომ მაღალი რისკის ქვეყნები ვიყავით ტუბერკულოზისთვის და დიდი ხნის განმავლობაში ამ ვაქცინას ბევრი წელია ვიკეთებთ. მეც გაკეთებული მაქვს, თქვენც ალბათ გაკეთებული გაქვთ, ხო? ყველას გაკეთებული აქვს. აი დაიწყო უკვე კვლევები, ეს არ არის მხოლოდ რასაკვირველია, რომ მითქმა-მოთქმა იყოს, მე ამას გადაცემაში ამაზე არ ვილაპარაკებდი, მაგრამ მელბურნის უნივერსიტეტმა დაიწყო ოფიციალურად ამის გამოცდა ავსტრალიაში, ჰოლანდიაში, ექიმებზე, ექთნებზე, მოხუცებზე. აი თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? საფრანგეთში არის თუ არა ამაზე საუბარი? საუბარი რა თქმა უნდა არის, დღეს არის გლობალიზაცია, ინფორმაცია, რომელიც დედამიწის ერთ ადგილას გაჩნდება, იმავე წუთში სხვაგანაც იგივე ინფორმაცია ამოდის. დღეს გადავხედეს საფრანგეთის საინფორმაციო და ასევე არის ამაზე ლაპარაკი, ამიტომ ბევრი ინფორმაციის ნახვა მოვახერხე და ისედაც ნუ გარკვეული ასე ვთქვათ, ცოდნა მქონდა ამ საკითხზე, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო აღმოვაჩინე. საერთოდ საფრანგეთში არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი არ იყოს, მით უმეტეს რომ თვითონ ეს ვაქცინა, რომელსაც ასე ვთქვათ, რუსული აბრევიატურით BCG-ს ეძახიან, მაგრამ ნუ ასევე იწერება BCG. ეს შექმნილი არის 1921 წელს პასტერის ინსტიტუტში პარიზში, ვინმე გერინის და კალმეტის მიერ და ძალიან საინტერესო ფაქტი ვიპოვე დღეს, სწორედ რომ კალმეტი დაბრუნდა მანამდე ინდოჩინეთიდან და იქ უკვე იდეები ჰქონდა, რომ ეს გამოიყენებინა, მაშინ არ იყო ჯერ ვაქცინა, მაგრამ მსგავსი დგომა ტუბერკულინის გამოყენებით გამოიყენებინა კეთრის სამკურნალოდ. ამიტომ ეს იდეა ძალიან ძველი ასე რომ ეს 21 წელს შექმნილი ვაქცინა და ასევე ციფრებიან საინტერესო ზუსტად იმასთან დაკავშირებით საბჭოთა კავშირის თქვათ მოსახლეობა რატომ არის დაცული. ვინაიდან საფრანგეთში გაჩნდა ეს შეიქმნა ეს ვაქცინა, საფრანგეთმა უკვე დაიწყო 30-იან წლებში, შემდეგ ომის, მეორე მსოფლიო ომის დროს შეჩერდა და უკვე 50-იან წლებში საფრანგეთში იყო სავალდებულო 50-იანი წლების დეკრეტი ვნახე. და საბჭოთა კავშირში, სხვა შორის საბჭოთა კავშირს გადმოსცა თვითონ კალმეტმა 30-იან წლებში. საბჭოთა კავშირში სავალდებულო იყო 62 წლიდან. ასე რომ ეს არ არის თქვათ საბჭოთა კავშირის დამსახურება. მაგრამ საინტერესო მომენტი არის ის, რომ ეს ვაქცინა იცავს სხვა დაავადებებისგან, ეს ცნობილია და ამას ქვია ეგრეთ წოდებული არასპეციფიური იმუნიტეტის გააქტიურება. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ეს არ არის თავისთავად, ესეც უნდა ითქვას, რომ მოსახლეობა მიცოდეს, ეს თავისთავად არ არის არც COVID ვირუსის ვაქცინა სპეციფიური, არც COVID ვირუსის მკურნალობა. ეს არის
ტუბერკულოზის პრევენციის ვაქცინა, მაგრამ ისიც უნდა ითქვას, რომ 100%-ით ეფექტური არ არის თავად ტუბერკულოზზე, მაგრამ მძიმე ფორმებს ამცირებს. მძიმე ფორმები დაავადების სიხშირეს ამცირებს. და უკვე დიდი ხანია ცნობილია, რომ ზოგადად აქტიურებს ეგრეთ წოდებულ თანდაყოლილ იმუნიტეტს. ეგრეთ წოდებულ უჯრედულ იმუნიტეტს, ანუ ბარიერი იქნება არა მარტო ტუბერკულოზის, არამედ სხვა პათოგენების წინააღმდეგ. და მაგალითად ონკოლოგიაში გამოიყენება ყველა უროლოგმა იცის მთელ მსოფლიოში, რომ მაგალითად ჩარდის ბუშტის ზედაპირული საწყისი სიმსივნეების შემთხვევაში ეს არის ძალიან ეფექტური მკურნალობა და მარტივად ჩარდის ბუშტში ხდება შეყვანა ინსტინაცია. და 90-იან წლებში აფრიკაში ჩატარდა გარკვეული კვლევები, რომლებმაც აჩვენა, რომ იცავს, ეს არის ცოცხალი, ეგრეთ წოდებული დასუსტებული ვაქცინა. ეს ვაქცინაც და სხვა შორის წითელას საწინააღმდეგო ვაქცინაც იცავს სხვა პათოლოგიების წინააღმდეგ. ანუ ამზადებს იმუნურ სისტემას, რომ ებრძოლოს სხვა დაავადებას. და ამ მხრივ ალბათ საინტერესო არის, ვინაიდან ერთ-ერთი თვისება ჩვენ მართლა ვსწავლობთ, ერთ-ერთი თვისება ამ კორონავირუსის ერთ-ერთი კვლევით და სხვა ავტორების მიერ არის ის, რომ ორგანიზმი არ პასუხობს ძალიან სწრაფად, თანდათანდა პასუხობს და მერე ერთბაშად პასუხობს და ერთბაშად პასუხი ეს არის ძალიან ძლიერი ანტიბიოტიკური რეაქცია, ეგრეთ წოდებული ციტოკინური შტორმი, რომელიც ძირითადად ფილტვებს აზიანებს, ფილტვები მაგიტომ არის რომ უეცრად ანუ შეიცვლება პაციენტის მდგომარეობა, ხო? ვერსია. ამიტომ ეს ინექცია, ეს BCG-ს ვაქცინა შეიძლება ამზადებს ორგანიზმს, რომელიც უფრო მომზადებული ხდება. ეს არ ნიშნავს, რომ არ იქნება ინფექცია, მაგრამ ალბათ უფრო ადვილად გადაევლის. და ბოლოს სწორედ აი ამ საერთო სიტუაციასთან დაკავშირებით, თქვენ რაც ბრძანეთ, მე მიპოვე ძალიან საინტერესო მონაცემები და ეს ნანამაც თქვა, რომ რეტროსპექტიულად დაიწყება კვლევები, მაგალითად ლომბარდიაში, იტალიაში, რომელიც იყო პირველი კერა და უკვე ნელ-ნელა წყნარ იქ უკვე დაიწყეს რეტროსპექტიულად რაღაცების ნახვა და აღმოაჩინეს, რომ ჩამოსულები ემიგრანტები, ვინც იტალიაში ჩამოვიდა, იმათ ნაკლებად მძიმე ფორმებში ჰქონდათ ეს COVID ვირუსის ინფექცია, ვიდრე ადგილობრივებს. და ერთ-ერთი ახსნა არის ის, რომ იტალიაში შესასვლელად ემიგრანტებს თხოვენ BCG-ს ვაქცინაციას. არა საინტერესოა ბატონ რეზო, რაღაცა ხო უფრო ისეთი გამოიკვეთა კონტურები, ხო? ახალი ვაქცინაცია, იმიტომ რომ ეს არის კიდე მეორე მთავარი მომენტი, რომ ეს ვაქცინაცია იწვევს ეგრეთ წოდებულ იმუნურ მეხსიერებას და BCG-ს გააჩნია ხანმოკლე, შედარებით ხანმოკლე, ყველა კვლევით, დღეს გადავხედე, ყველა კვლევით საშუალოდ არის 10-15 ზოგი იძახის უფრო მეც, მაგრამ 10 წელი. ანუ ბავშვობაში, საფრთხე კავშირში გაკეთებული BCG-ს პრევენცია დღეს არ დაიცავს. ეს ფაქტია, ეს მეთოდოლოგიურად სამეცნიერო თვალსაზრისით და ეს ცნობილია ის სხვა დაავადებების დროს, იმ დაავადების დროს კეთდება, ან იმ დაავადების წინ. ანუ დაახლოებით რამოდენიმე თვე, ან შეიძლება 1 წელი, მაგრამ ეს ყველაფერი ჰიპოთეზებია. მაგრამ როგორც ასევე ნანამაც ბრძანა, ამან შეიძლება ჩვენ დრო მოგვაგებინოს სანამ გაკეთდება სპეციფიური ვაქცინა და ყველა ამას ამბობს, რომ ეს 1 წელზე ადრე არ იქნება, 15-18 თვე დაჭირდება სპეციფიურ ვაქცინას და მანამდე ეს არასპეციფიური მიდგომა შეიძლება იყოს რაღაც მაშველი რგოლი, რომ უბრალოდ დრო გავიყვანოთ და დრო მოვიგოთ. კი ბატონო და ბატონ რეზო, ბოლო კითხვა მოკლედ. დღეს ერთი ქალბატონი დამიკავშირდა, გოგო ალბათ ახალგაზრდა ქალი, საფრანგეთიდან და ეს გამომიგზავნა ეს პროტოკოლი ფრანგულად, ანუ გავრცელებული ინფორმაცია ძირითადად რომ სახლში უნდა იყვნენ ყველა და ჩვენც უნდა ვიცოდეთ და კი ყველა გადაცემაში ამას ვამბობ, რომ თუ სიმპტომები არის მსუბუქი, ან შედარებით უფრო ესეთი ძალიან ძლიერი არა ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენ გვჭირდებოდა საავადმყოფოში წასვლა, აუცილებლად უნდა ვიყოთ სახლში და ეს აუცილებლად უნდა ვიყოთ სახლში. პირიქით, შეიძლება საავადმყოფოები იყოს უფრო დაინფიცირების კერა და ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ მივეჩვიეთ, რომ ყველა მსუბუქი
ასეთი სიმპტომის პაციენტი გადადის საავადმყოფოში. ღმერთმა უქნას რომ დამძიმდეს სიტუაცია, ეს სავსებით მოსალოდნელია რომ დამძიმდეს, ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ რომ ვიყოთ სახლში და იქ იყო მითითება აი ესეთი ძალიან მკაფიო რომ ეს იწვევს ეს ვირუსი დაკარგვას გემოს და ყნოსვის და ანუ ამ ახალგაზრდა ქალმა მითხრა რომ როდესაც ის დაუკავშირდა ტელეფონით ექიმს მან უთხრა არ გაუკეთეს ტესტი მაგრამ რადგან მას ჰქონდა ძალიან მკაფიოდ გამოხატული დაკარგვა გემოსი და სუნის უთხრეს რომ სავარაუდოდ ეს უნდა იყოს ეს ვირუსი ანუ ეს არის ერთ-ერთი უკვე ძალიან სერიოზული მახასიათებელი ხო ეს გემოს და სუნის დაკარგვა აი ეხლა გიორგი კანდელაკის ჩვენ ინფექციონისტის პოსტის წავიკითხა გადაცემამდე და თქვა რომ უკვე ესეც კარგია რომ გვეხმარება ეს სიმპტომები ამის გამოცნობაში. აი ჩვენ თვითონ ვსწავლობთ რამდენიმე დღის წინ ამაზე არ იყო აქცენტი და ჩვენ ყოველდღე მოვგდის განახლებული ასე ვთქვათ გიდლაინები როგორ უნდა მოხდეს პაციენტების ტესტირება და ასე შემდეგ და ეს არის ერთ-ერთი ნიშანი დიახ და სხვა შორის ამის ახსნა ისიც არის რომ მაგრამ ეს ყველაფერი ჰიპოთეზებია რომ ვიცით რომ მოქმედებს გულზე, აზიანებს გულს, აზიანებს ფილტვებს, მაგრამ შეიძლება აზიანებდეს ცენტრალურ ნერვულ სისტემას, რაც უნდა იყოს ერთ-ერთი ახსნა. რატომ ხდება, თქვა დაკარგვა ანუსმია, მაგალითად ყნოსვის, ვინაიდან ეს უკვე ყველა მიცის, მე მგონი რომ სურდო არ ახასიათებს, ვინაიდან სურდოს დროს დაკარგვა ყნოსვის ეს ყველა მიცის, მაგრამ ამ დაავადებას არ ახასიათებს ეს სურდო და ალბათ შეიძლება პირდაპირ აზიანებდეს ნერვულ სისტემას. რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ყველა რეკომენდაცია ვისმენდი, როგორც საქართველოს ტელევიზიით არის რეკომენდაციები დარჩი სახლში და ასე შემდეგ. ერთ-ერთი რეკომენდაცია პირველი დღე საფრანგეთში არის, რომ არავითარ შემთხვევაში ადამიანი, რომელსაც ეჭვი აქვს, რომ დაავადებულია, საავადმყოფოში არ უნდა წავიდეს. არ უნდა წავიდეს, რომ მივიდეს, არ შეუშვებენ საავადმყოფოში, ვინაიდან მკაცრად არის დღეს შეზღუდული შევა საავადმყოფოებში. უნდა დარჩეს სახლში, უნდა დაურეკოს თავის ექიმს, მესმის რომ ეს საფრანგეთია და შეიძლება საქართველოში ასე არ არის, მაგრამ საფრანგეთში არის ეს გავრცელებული სისტემა ოჯახის ექიმების, რომელიც სპეციალური ასე რომ პირველადი ჯანდაცვა არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ოჯახის ექიმებთან კონტაქტი. ალგორითმით გამოთვლის საჭიროებს თუ არა ეს ადამიანი საავადმყოფოში მოთავსებას, მაგრამ საავადმყოფოში მოსათავსებლასაც მას გამოუგზავნიან სპეციალურ ტრანსპორტს, ანუ ქუჩაში არ უნდა იაროს და ქუჩაში თავისი ფეხით არ უნდა მივიდეს. აი ეს არის ორგანიზებულად უნდა მოხდეს გადაყვანა, მაგრამ საბედნიეროდ 80% გადაიტანს ასე. შესაძლებელია თვითიზოლაციაში სახლში, მაგრამ მე გავიმეორებ იმასაც, რომ ცხადია არანაირი თვითმკურნალობა გამართლებული არ არის და ცხადია არანაირ რაღაც გავრცელებულ ინტერნეტში მოპოვებულ რეცეპტებს არ უნდა დაუჯერონ. ერთადერთი უნდა დაუჯერონ ექიმებს და ოფიციალურ ინსტანციებს. ბატონო, უღმესი მადლობა, უაღრესად საინტერესო ინტერვიუ იყო და ძალიან ინფორმატიული. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ჩვენ აი ამ BCG აცრაზე და ამ ამბებზე კიდევ დავილაპარაკებთ ძალიან კიდევ უფრო განვავრცობთ ამ თემას მათ შორის ასევე ძალიან ბევრ საინტერესო ამბავზე მაგალითად ლომბარდიაში ხა BBC-ს ჰქონდა ესეთი მასალა რომ შესაძლოა ასეთი გამწვევა ამ ვირუსის გამოიწვია ძალიან დიდი რაოდენობით ანტიბიოტიკის მიღება როგორც აღმოჩნდა იტალიელებს ზუსტად ისევე უყვართ ანტიბიოტიკის მიღება როგორც ჩვენ მაინდა-მაინც არიცავენ წესებს ისევე როგორც ჩვენ და ის ბევრად უფრო მაღალია იტალიელების მიერ მოხმარებული ანტიბიოტიკების წილი ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან შედარებით. აი ამაზედაც ვისაუბრებ ჩვენ ზაზა ავალიანთან ტუბერკულოზის და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის დირექტორი უაღრესად საინტერესო რესპონდენტია. მანამდე კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე შეეხო ამ თემას ფეხმძიმეები რამდენად არის რისკ ჯგუფში რამდენად გადადის ვერტიკალურად ეს ვირუსი ანუ არიან თუ არა დაზღვეულები იმისგან რომ ბავშვს არ გადაყვება დედისმუცლიდან ვირუსი. ლიკა ჭყონია შემოგვიერთება ამ თემაზე, რეპროდუქციული კლინიკა, რეპროარტის დამფუძნებელი დირექტორი, ემბრიოლოგი. ლიკა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ამჯერად ამერიკაში ხარ, მაგრამ იმედია მალე ჩამოხვალთ. სხვათა შორის, ხო, აი ცოტა სხვა თემაზე გადავალთ, მაგრამ საინტერესოა, რამდენად მოგვარ
გაუყარდა ეს თემა, რომ ვისაც უნდა წამოსხვა უცხოურად შორის ამერიკიდანაც ეს შესაძლებელი რამდენად არის უკვე შესაძლებელი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან აქტუალური თემა ქართველი ემიგრანტებისთვის, ან იქ უცხოეთში ჩარჩენილი საქართველოს მოქალაქეებისთვის. გამარჯობა ეკა, გამარჯობა ყველას მივესალმები. ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ვიყო საქართველოში, მაგრამ არ გამომივიდა. ჩემ ქალიშვილთან გამოვედი სტუმრად და აღმოჩნდა რომ ჩემი რეისი გაუქმდა. ეხლა არ ვიცით როგორ მოვიქცეთ, იმიტომ რომ გვეშინია ფრენის აქედან რომ წავიდეთ ევროპაში, შეიძლება იქიდან საქართველოში ვეღარ მოვხვდეთ. ამას წინათ დამიკავშირდა ჩვენი საელჩოს თანამშრომელი, რომელმაც გვითხრა რომ თითქოს შესაძლებელია რომ აქედან დაინიშნოს ჩარტერი თბილისში. და აგროვებენ ამისთვის ინფორმაციას, რამდენი ადამიანია მსურვილი აქედან წასასვლელად და ჯერჯერობით ესეთი იმედი გვაქვს, რომ შეიძლება ეს მოხდეს, მაგრამ დაზუსტებით არ. ანუ ჯერჯერობით მაინც გაურკვევლობაში ხართ, არაფერი არ იცით, ხომ? ჯერჯერობით არ ვიცით. კი ველოდებით ინფორმაციას საქართველოს საელჩოსგან. კი ბატონო, საინტერესოა, მართლა მოხერხდება თუ არა. ბევრი ადამიანია, ვინც ამ ჩარტერს ელოდება? თუ იცით, ლიკა. აი, სწორედ მაგ ინფორმაციას აგროვებთ ახლა და ალბათ აქედან გამომდინარე, რომელიმე ავიაკომპანიას მოელაპარაკებიან, იმიტომ რომ ხო არა გვაქვს პირდაპირ რეისი საქართველოში და ალბათ ცდილობენ, რომ აგვაცილონ სწორედ აი ეს ტრანზიტული ტერიტორია, რომელიმე ევროპულ ქვეყანაში თუ აზიურ ქვეყანაში, სადაც პრინციპში უფრო მეტი შესაძლებლობა არის, რომ დავინფიცირდეთ, ვიდრე ხა აი აქ სახში ყოფნით ამერიკაში. და ამიტომ ალბათ ამას ცდილობენ, რომ გააკეთოთ, გააკეთონ. არ ვიცით ჯერ დაზუსტებით სამწუხაროდ. გასაგებია, ძალიან საინტერესოა ხო როგორ განვითარდება მართლა მაგ თვალსაზრისით სიტუაცია. ლიკა, რაც შეეხება ხო, აი ჩვენ რეზომაც ილაპარაკა, რეზო ბოჭორიშვილი არის მეანგინეკოლოგი საფრანგეთში მუშაობს, თუმცა ხო ყველა გადართულია კორონავირუსზე, მაგრამ მან თქვა რომ საკმაოდ დამაიმედებელი ინფორმაცია მოგვაწოდა, რომ აი ფეხმძიმეებში ეს განსაკუთრებულად რთულად არ ვითარდება და დაინფიცირების ასე ვთქვათ შესაძლებლობაც ნაკლებია ბავშვისთვის, ახალდაბადებულისთვის. აი თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? ეკა ძალიან რთულია დღეს განზოგადება რაიმე ინფორმაციის. ეს არის ჯერჯერობით მშრალი ინფორმაცია, რომელიც გაგვაჩნია დაუმუშავებელი. ეხლა ყოველდღიურად ხდება განახლება იმ რეკომენდაციების, რომელსაც აკეთებს, თქვათ, მეანგინეკოლოგთა სამეფო კოლეჯი ინგლისიდან, ასევე CDC ამერიკის, ჩვენი პროფესიული ასოციაციები, ეს არის ევროპული თუ ამერიკული, ეშრე არის ევროპული ასოციაცია რეპროდუქციული მედიცინის და ემბრიოლოგიის, ასევე არის ამერიკის ანალოგიური ასოციაცია. თითქმის ყოველ მეორე დღეს იდება ახალი რეკომენდაციები, იქიდან გამომდინარე რა გამოცდილება გროვდება, რა ინფორმაცია ვრცელდება სამეცნიერო ლიტერატურაში. რა თქმა უნდა, როგორც რეზო ბოჭორიშვილმა გითხრათ, ძირითადად ამ ეტაპზე გვაქვს ინფორმაცია ჩინეთიდან, ძალიან წირი არის სხვა ქვეყნების ინფორმაციები. ამ რამოდენიმე დღის წინ გქონდა მიტინგი შეხვედრა, ასე ვთქვათ, ჩინელ მეანგინეკოლოგებთან, იტალიელ მეანგინეკოლოგებთან და ნიუ-იორკის მეანგინეკოლოგებთან, რომლებიც, ძირითადად ჩინელები და იტალიელები გვიზიარებდნენ თავიანთ გამოცდილებას და ესეთი კომუნიკაციაში ერთ-ერთმა ჩინელმა მეანმა თქვა, რომ 100 კორონავირუსით დაავადებული ქალი ვამშობიარი და არც ერთ ბავშვს არ ჰქონდა პრობლემა, იყო ჯანმრთელი. თუმცა ეს არის ერთი პატარა არ არის 100 პაციენტი, საკმაოდ დიდი რაოდენობა, მაგრამ ამავე დროს ვრცელდება საკმაოდ განსხვავებული ინფორმაცია. ხო, აი ხა მე ვკითხულობ, რომ ახალი ინფორმაცია გამოქვეყნდა, რომ აი ეს ტრანსმისია მოხდა დედიდან ნაყოფზე ორსულობის ამ მშობიარობის დროს. აი თქვენც ჩაგიგდეთ ეს ინფორმაცია. წყარო არის როიალ ხო, აი ეს თქვენ რაც ახსენეთ მე მგონი, ხო, როიალ კოლეჯი, ხო. ხო. უბრალოდ აქაც ცოტა გაუგებარია, ბოლომდე თვითონაც ვერ ხსნიან, იმიტომ რომ ბავშვი რომელიც დაიბადა, მას აქვს როგორც იმუნოგლობულინი M, ასევე იმუნოგლობულინი G. ეს დაინფიცირება შეუძლებელია რომ მომხდარიყო დაბადების შემდეგ, მაშინ მას ეს იმუნოგლობულინები ჯერ არ ექნებოდა გამოვლენილი, არადა იმუნოგლობულინი M არ აღწევს პლაცენტის ბარიერს, ვერ გადის. ბავშვს, რომელსაც გაუკეთეს ანალიზი,
კორონავირუსი, ეს იყო PCR-ით გაუკეთეს ცხვირხარხის ნაცხიდან, არ აღმოჩნდა კორონავირუსი ვერ დადგინდა, თუმცა ჩინელები ამბობენ, რომ ცხვირხარხის ნაცხით გაკეთებული ანალიზი არ არის ყოველთვის სწორი, მას აქვს ცდომილება, ამიტომ დაბეჯითებით ვერ ამბობენ, იყო თუ არა ბავშვი დაინფიცირებული, თუმცა მას ჰქონდა პრობლემები ჯანმრთელობის. ასევე არის გამოქვეყნებული რამოდენიმე სხვა ექიმების გამოცდილება, არის ჯგუფებად არის ესეთი სტატიები 9 მშობიარე, 10 მშობიარე, აქედან ვერ ამბობენ და ვერც ვიტყვით ჯერჯერობით, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ინფორმაცია, არ არის დაზუსტებული, არ არის კვლევები ჩატარებული, ამას ყველაფერს იცით როგორ ხდება, ეხლა იგი რაც ვახსენე მე ასოციაციები, არის შექმნილი სამუშაო სამეცნიერო ჯგუფები, რომლებიც აგროვებენ აი ამ ყველა გამოქვეყნებულ ინფორმაციას და ცდილობენ რომ ეს ინფორმაცია დაამუშავონ, სწორი სამეცნიერო რეკომენდაციები და დადონ და ის შემდეგ ჩვენ შევძლოთ რომ გადავცეთ ჩვენს პაციენტებს. ჩვენი მდგომარეობა რეპროდუქციული მედიცინის მუშაკების ცოტა რთული არის, იცით რატომ? ეს ადამიანები დიდი ხანია ელოდებიან, კიდევ საქართველოში რომ თქვათ ისინი აგროვებენ თანხას იმისთვის რომ კურნალობა დაიწყონ, რომ მათ შექმნან სრულფასოვანი ოჯახი, ეყოლოთ შვილი და ამ დროს ეს აი ამ ვირუსის მოქმედება ბოლომდე ჩვენ არ ვიცით და ადამიანებს ვეუბნებით რომ იცით ჩვენ თქვენ ჯერ ვერ გიმკურნალებთ. როდესაც არსებობენ ადამიანები, რომელსაც ერთი თვით გადადება მათი მკურნალობის შეიძლება იყოს ძალიან დრამატული, იმიტომ რომ მან დაკარგოს შესაძლებლობა რომ შვილი გააჩინოს. ხო, იცით ლიკა რა მაინტერესებს, ეხლა საერთოდ არანაირი ინფორმაცია არ არის, რომ თქვათ შეხვდა ანუ ადამიანს, რომელიც არის პირველ ტრიმესტრში, ანუ პირველი 3 თვის განმავლობაში და ეხლა ჩვენ ვიცით ყველამ, განსაკუთრებით დედებმა, რომ პირველ ტრიმესტრში ეს ძალიან საშიშია ნებისმიერი ვირუსი, ინფექცია, ძალიან უფრთხილდებით, ყველა უფრთხილდება თავს, განსაკუთრებით ამ პერიოდში. აი, საერთოდ რაიმე ინფორმაცია თუ არის ჩინეთის მაგალითი იქნება აქ სხვა ვერა, რომ ხო, თუ რამე გავლენა მოახდინა ამან ნაყოფზე. ჩემს აი ვერ მივაკლია მაგ ინფორმაციას, ვეძებდი სპეციალურად მაინტერესებდა მეც, რომ აი სხვადასხვა ტრიმესტრში რა ხდება, მაგრამ ერთ-ერთი ესეთი ნაშრომი, ესეთი გამოქვეყნებული ინფორმაცია ვნახე, რომ 3 ნაყოფი იყო, ორსულობა იყო 3 ნაყოფიანი, ერთ-ერთი ბავშვი ნახეს, რომ მას სასიცოცხლო ორგანოების პრობლემები შეექმნა და ის ნაადრევად მოიყვანეს და ბავშვი მოკლედ გადარჩა, არ დაიღუპა, მას ინტენსიური მკურნალობა ჩაუტარეს და ის ბავშვი გადარჩა. დანარჩენი 2 დაიბადა დროულად. სამივე ამ ბავშვზე ასევე გაურკვეველი არის იქ თუ არა ვირუსი. ანუ რას ვამბობ მე, რომ ყველა ეს ინფორმაცია ჯერჯერობით არის მხოლოდ მშრალი ფაქტები, რომლებსაც სჭირდება დამუშავება და ამის შემდეგ შეგვიძლია უფრო კარგად გადაწყვეტილად მივცეთ იმ რეკომენდაცია პაციენტებს. და მე კიდევ ერთხელ მინდა დაუბრუნდე ჩვენ პაციენტებს, რეპროდუქციული პრობლემების მქონე ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა ამერიკაში, როდესაც ჩვენმა პროფესიულმა ასოციაციამ რეკომენდაცია დადო, რომ შეწყვიტეთ მკურნალობა, აღარ მიიღოთ პაციენტები სამკურნალოდ, იმიტომ რომ განაყოფიერება, ხო, ეს პროცესი აღარ დაიწყოს, ხო? იცით რა არის ახლა რეალურად ჩვენ იმ რეკომენდაციას ვერ ვდებთ რომ კორონავირუსი აუცილებლად აზიანებს ნაყოფს ან ქალს რაიმე განსაკუთრებულ საფრთხეს უქმნის, მაგრამ როდესაც ადამიანი თავის თორსულდება სახლში, გინდათ იზოლაციაში, ხო, რასაც ჩვენ დღეს რეკომენდაციას ყველა ვიძლევით და გვეუბნებიან რომ დარჩით სახლში. ის მათი ნებაა და სახლში არიან და საფრთხე იმისი რომ გარეთ გამოდიან არ ექნება. ჩვენ კლინიკაში რა თქმა უნდა დაცულია აბსოლუტურად ყველა რეკომენდაცია თუ კი რამე არსებობს მსოფლიოში, როგორ დეზინსადენსიფექციო, იგივე დისტანცირება პაციენტების მიღების. ნუ არიან პაციენტები, რომლებიც უნდა მივიღოთ, სხვა გზა არ აქვს. ესენი არიან ორსული ადამიანები, რომლებსაც უნდა მივხედოთ ბოლომდე, ამიტომ ჩვენი ექიმები, მე ასე ვიტყვი, რომ ისინიც ასევე ფრონტის ხაზზე დგანან, როგორც სხვა დანარჩენი ექიმები. მაგრამ ჩვენ ვერ დავდებთ თავს, რომ პაციენტი, რომელსაც სიმპტომი არ აქვს და ის მოვიდა ჩვენთან კლინიკაში, ის არ დაასნებოვნებს სამკურნალოდ მოსულ პაციენტს. ამიტომ სხვა გამოსავალი არ არის. ჩვენი კაცრი რეკომენდაცია რომ ცოტა ხნით შევწყვიტოთ, აი
გასაგებია ეს ნაყოფობის მკურნალობა, მაგრამ რა თქმა უნდა ორსულ პაციენტებს მივხვდავ. სამწუხაროდ, ყველამ ვიცით, რომ ეს ვირუსი შეიძლება საკმაოდ კარგად გავრცელდეს უსიმპტომოდ. ამიტომ, ცოტა უფრო ფრთხილად ჭირდება ყოფნა. თუმცა საკმაოდ სერიოზული გამოხმაურება იყო ამერიკაში რეპროდუქციული პრობლემების მქონე პაციენტებისგან, იმიტომ რომ ისინი თვლიდნენ, რომ მათი უფლებები თითქოს და შეილახა, მაგრამ გამოსავალი სხვა არ აქვს ამიტომ. კი ბატონო, ლიკა, უღმესი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციებისთვის დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს დააინტერესებდა ეს. დიდი მადლობა და იმედი მაქვს, რომ ჩამოფრინდებით მოახერხებთ საქართველოში დაბრუნებას. ჩვენ დაგეხმარებით თუ რამეში დაგჭირდებათ ამ თვალსაზრისით დახმარება. უღმესი მადლობა და დროებით გემშვიდობებით. და ზაზა აბალიანი, ტუბერკულოზის და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის დირექტორი შემოგვიერთდება. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რესპონდენტი საქართველოში. ბატონ ზაზა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ესე იგი უნდა დავიწყოთ თქვენთან საუბარი ამ BCG ვაქცინაზე. მაინტერესებდა მაგიტომ დავუსვი კითხვები ექიმებს ამერიკაში, ჩვენ ქართველ ექიმებს, რომელიც ამერიკაში არიან, საფრანგეთში არიან. აი თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ და განსაკუთრებით საინტერესოა თქვენი მოსაზრება, იმიტომ რომ სწორედ თქვენ ხართ ტუბერკულოზის ცენტრის დირექტორი და ძალიან კარგად იცით ყველაფერი ამ ვაქცინაზე და მის მოქმედების სტრუქტურაზე. გამარჯობა ხალბატონო ეკა, მივესალმები მაყურებელს, დიდი სიამოვნებით უსმენდი ჩვენს არაჩვეულებრივ კოლეგებს, რომლებიც საუბრობდნენ, ძალიან გამეხარდა რეზოს ხილვა ჩვენი არაჩვეულებრივი კოლეგა და მეგობარი და მისი დიდი დამსახურება რომ ყავს არაერთი მაღალი რანგის სპეციალისტი საქართველოში, სწორედ მის მიერ დატრენინგებული და მის მიერ ხელშეწყობილი. ეხლა რაც შეეხება აი ამ ძალიან აქტუალურ თემას, რომელიც აი ამ ბოლო პერიოდში ერთგვარად თითქოს მიიპყრო ამ თემამ განსაკუთრებული ყურადღება, თუმცა ეს არ ახალია. 100 წლის ვაქცინაზე ვსაუბრობთ, კალმეტისა და გერენის მიერ შექმნილ ვაქცინაზე და მინდა გითხრათ, რომ დავამატო ბატონი რეზოს ინფორმაციას, არაჩვეულებრივად მან ამის შესახებ ისაუბრა. კამილ გერენი გახდათ ვეტერინარი და სწორედ ხარის ტუბერკულოზის გამომწვევი ინტაქტური უკვე აი ეს კოლონია იყო შტამი გამოყენებული ამ ცდებისთვის და ეს მართლაც გახდათ თავისი მოქმედებით და ქმედებით იყო მიმართული სხვადასხვა ინფექციური პირველ რიგში ერთ-ერთი გახდათ კეთრის საწინააღმდეგო თემასთან დაკავშირებული, თუმცა მას აღმოაჩნდა უნივერსალური ქმედება და 13 წლის მანძილზე მუშაობდნენ ეს მეცნიერები ამ ვაქცინის შექმნაზე. 60-იანი წლებიდან ის მართლა გამოიყენებოდა უკვე საბჭოთა კავშირში, თუმცა მანამდე ვადასტურებთ, რომ ეს ფრანგული კუთვნილება ისე როგორც ვაქცინები და მიკრობიოლოგიის უძლიერესი სკოლა პასტერის ინსტიტუტმა დაუდო ბევრს ასეთ გამოგონებას სათავე და დღეს თემა აქტუალური გახდა რატომ? როგორც თანამედროვე ცნობილი მოღვაწეები, მაგალითად ესეთი პროფესორი მიხაი ნეთი ამბობს, რომ BCG ვაქცინის ერთ-ერთი დამსახურება იქნება იმუნიტეტის გაწვრთნა, ეგრეთ წოდებული გაწვრთნილი იმუნიტეტის თემა ამ ხრივ საინტერესო. BCG ვაქცინა გამოიყენება ბატონმა რეზომ ახსენა ონკოლოგიაში ძალიან ფართოდ და ასევე სხვა მიმართულებებითაც და მრავალი ტიპის ინფექციური დაავადების საწინააღმდეგო ქმედება აქვს სწორედ არასპეციფიკური ეგრეთ წოდებული იმუნური სტატუსის გასაძლიერებლად. მე ხა თვითონ თავს ნებას არ მიცემ დეტალებზე ვისაუბრო, ვინაიდან იმუნოლოგი არ გახლავართ, პროფესიით გახლავართ პათოლოგ-ანატომი, მაგრამ აი ძალიან კარგი იყო ჩვენი კოლეგების უკვე თემა იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრი საინტერესო დეტალები გამოკვეთა იმ გასულმა პერიოდმა, უკვე მეცნიერულად შეიძლება რაღაც საკითხების დამუშავება, მაგალითად გაკვეთის შედეგებმა აჩვენა, რომ ცალსახად ეს არის ფილტვების დაზიანებით მიმდინარე პათოლოგია, რომელსაც განსაკუთრებით ახასიათებს ეგრეთ წოდებული შთამბარე ინტერსტიციური ანთების ფენომენი. და სწორედ ანთება არის ის საკვანძო კომპონენტი, რომლისთვისაც ჩვენ უნდა ვიყოთ მობილიზებული. აი, სწორედ აი BCG ვაქცინაციის თემაც არის ეძღვნება სწორედ ამ ანთების დამაზიანებელი ეფექტის წინააღმდეგ ქმედებას. ანუ გადავიტანთ, მაგრამ ბევრად უფრო მსუბუქად. დიახ, რომ გაცილებით უფრო მსუბუქად. ანთება სამი ფაზა ახასიათებს: დაზიანება, ანუ ალტერაცია, შემდეგ მას მოხვდება ექსუდაცია, ანუ გამოყოფა იმ კომპონენტის, რომელიც ამ ებრძვის, ასე ვთქვათ, ამ გამომწვევ აგენტს და შემდგომ უკვე უჯრედების გამრავლება თუ პროლიფერაცია ქვია მას.
აი სწორედ ეს დამზიანებელი ეფექტი არ უნდა იქცეს იმაზე მეტად დამზიანებლად, რასაც უკვე ორგანიზმი ვეღარ უპასუხებს. ანუ თვითონ ანთების პასუხის ბალანსი არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იმაზე მეტად არ დააზიანოს სისტემები, ვიდრე ეს ერთჩვეულებრივ ანთებით პასუხს ეკუთვნის. სწორედ ანთების პასუხის მობილიზაციაში, მის კონცენტრაციასა და მიზან მიმართულებაშია საქმე. ეხლა იყო საუბარი BCG ვაქცინას დაუბრუნდეთ, კი ბატონო, 60%-ზე მეტ შემთხვევაში BCG ვაქცინა ამცირებდა ბავშვებში და მინდა ერთ დეტალს გაუსვა ხაზი, აუცილებლად ის უნდა გაკეთდეს 0-დან 5 დღემდე ახალშობილებში, ხდებოდა შემდგომ რევაქცინაცია დაახლოებით 6 წლის ასაკში და 18 წლამდე ასაკში. ეხლა მხოლოდ ერთჯერადად ერთხელ კეთდება და კეთდება ის მხოლოდ იმ ქვეყნებში და იმ რეგიონებში, სადაც არის მაღალი რისკი ტუბერკულოზის განვითარებისა. ერთ ფაქტს გეტყვით, გაერთიანებულ სამეფოში, ლონდონში, მაგალითად, ყველგან არ კეთდება, კეთდება მხოლოდ რამდენიმე რაიონში ლონდონის, რომელიც ითვლება არაკეთილ საიმედოდ ტუბერკულოზის განვითარების კუთხით. ანუ ამასაც თავის სპეციფიკა გააჩნია და 60%-ზე მეტ შემთხვევებში ის თავიდან აცილებს ბავშვებს ტუბერკულოზის მძიმე ფორმების განვითარებას, როგორიც არის ტუბერკულოზური მენინგიტი და ეგრეთ წოდებული მილიარული ტუბერკულოზი, საკმაოდ მძიმე ფორმა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ფატალურად მთავრდება. თუმცა ვერ ვიტყვით ესეც ცალსახად, რომ ამ ვაქცინას რაღაც უნივერსალური დაცვითი ეფექტი აქვს. მე ერთ ფაქტს შეგახსენებთ ეკა და თქვენს მაყურებელს, რომ ეს ყველაფერი დაიწყო ჩინეთში, სადაც BCG ვაქცინაცია არის მანდატორული, ანუ აუცილებლად უნდა ყველას ქონოდა გაკეთებული, ისევე როგორც იაპონიაში. ჩვენი მეზობელი სომხეთი ავიღოთ, სადაც საკმაოდ მძიმედ მიმდინარეობს თემა და საკმაოდ მძიმე შემთხვევები გვაქვს და სიკვდილობაა და სხვა ასეთი. ანუ ჩვენ ეს თემა უნდა გამოვიყენოთ BCG ვაქცინაცია როგორც დამხმარე ეგრეთ წოდებული ადიუვანტური. ხო, რამდენი ხანია მოქმედების ვადა? ბატონ ზაზა, რეზომაც თქვა, რომ ეს ანუ ის რო ეხლა ეს ლეგენდა პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბავშვობაში რო ავიცერით, ეხლა 53 წლის ვარ და 53 წლის შემდეგ ეს იმოქმედებს. არა, ანუ ვაქცინა რამდენ ხანს მოქმედებს? აი ეს ბევრს აქვს ეს კითხვა, იმიტომ რომ ზოგს გონია, რომ აი რადგან აცრილი ყველამ დაიწყო მეც მათ შორის. ამ პლავზე სარწმუნო ინფორმაციის მტკიცება გვიწევს, ხშირად და კარგია რომ თქვენი ეთერი ეთმობა აი ამ თემას, რომ სწორედ ჩვენ გავავრცელოთ სარწმუნო ინფორმაცია. ეს რომ იყოს უნივერსალური და უნიკალური თავდაცვა, რასაკვირველია რა გვიჭირს, ის ხონგეუბნებით 60%-საც კი აი ნუ აი ესეთი ნაკლები ალბათობით შეიძლება ითქვას იცავდა იმ ძიმე გართულებებისგან, თუმცა მას თავისი დადებითი ეფექტი ჰქონდა. მოგეთ არქოს არ აშავებს თუ არ ეხმარება, მაგრამ ანუ ეს თვითონ ვაქცინა მოქმედებს, ხო, მაქსიმუმ მოქმედების ვადა, ანუ რამდენი აქვს ორგანიზმში, რამდენ ხანს ეს იმუნური სისტემა, რამდენი ხანს არის უფრო ასე თქვათ გაძლიერებული ამ ვაქცინის ხარჯზე, 1 წელი თუ რეზო ლაპარაკობდა? გარკვეული, მე ბატონ რეზოს ვეთანხმებ, იმუნური მეხსიერება ორგანიზმს გააჩნია და ის შეიძლება ინდივიდუალურია დავიწყოთ აქედან, ну სავარაუდოდ ოპტიმალური ეს 15-20 წელი შეიძლება ჩავთვალოთ, თუმცა მას აქვს უფრო ხანგრძლივი ვადაც მოქმედების იმ თვალსაზრისით, რომ ეს შედეგებშიც აისახება. კერძოდ BCG-რებული პაციენტზე თუ ჩვენ გამოვცდით უпростоრად პირზე, ჯანმრთელ პირზე დავარქვათ, ეგრეთ წოდებულ ტუბერკულინის სინჯს, იქ შეიძლება განსხვავებული რეაქციაც კი მივიღოთ, ვიდრე პირზე, რომელსაც ეს ვაქცინა გაკეთებული არ აქვს. მე გეტყვით ერთ ფაქტს, რომელიც ცნობილი მეცნიერი ნაიჯელ კერტისი თქვენ ახსენეთ ძალიან მართებულად ავსტრალიური კვლევები და სწორედ მელბურნში დაიწყო, იწყება უпростоრად შემდეგი კვირიდან ეს კვლევები და ორი მიმართულებით ვითარდება კვლევები. ერთი ეს არის ავსტრალიის კლასტერი, დავარქვათ ახლა კლასტერი მოდაშია, 4000-ზე მეტ მოხალისე მედიკოსში იქნება გამოცდილი და ნიდერლანდებში 1000-მდე მედიკოსში იქნება დიახ გამოცდილი ეს ვაქცინა.
ვაქცინა. ასევე მოხუცებსაც ასევე ასაკოვან ხალხსაც დაიწყო ამისი გამოცდა პარალელურად. ანუ მოწყვლად ჯგუფებზე რა. მაქს პლანკის ინსტიტუტშიც ანალოგიური კვლევები, ოღონდ იქ მოდიფიცირებულ ვაქცინაზე ტარდება კვლევები. ეს უკვე გერმანიაში. თვითონ მე თავისუფლებას მეცე ნაინჯელ კერტისის ამ ცნობილი მეცნიერის, რომელიც არის პედიატრიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელიც ხელმძღვანელობს ამ კვლევებს. მეცნიერი დიახ, ის ამბობს, რომ აი ეს ვაქცინა, BCG ვაქცინა ახდენს იმუნური სისტემის გადატვირთვას, რადგან ჩვენი ორგანიზმი უფრო მომზადებული დახვდეს შემდგომ ეტაპებს, მაგრამ ბატონი ნაინჯელი იმასაც ხაზს უსვამს, რომ ჯერ არაფერი ნათელმოფენილი არ არის. თუმცა იმედი რომ არ გქონდეს რომ რაღაც შედეგს მივიღებდით, ამის გარეშე ჩვენ ამ კვლევებს არ დავიწყებდით. ასე რომ დაახლოებით 6 თვიან კვლევებზეა საუბარი და მე კოლეგებმა ბრძანეს ზუსტად დრო უნდა მოვიგოთ, ვიდრე ის რეალური ვაქცინა წამოგვეწევა. ერთსაც მინდა ალბათონო ეკად გაუსვა ხაზი. ამ რეალურ ვაქცინაზეც მინდა რაღაცა კითხვა. კარგიც რაღაცა უნდა გქონდეს ამ ვირუს გრიპისგან განსხვავებით. ანუ მე რასაკვირველია ჩემი მეგობრის, რომელიც არის ძალიან ცნობილი ბიოლოგი და მუშაობს ამერიკის ერთ-ერთ წამყვან ბიოქიმიის ინსტიტუტში, მან თქვა, რომ კარგი მხარე, იმედია, როდესმე დაგვხვდება ჩართვაზე, ცოტა ჯავახიშვილზე ვსაუბრობ, კარგი მხარე, ამ თქვათ თუ აქვს კარგი მხარე, ამ ვირუს არის, რომ ის არ განიცდის ისეთივე სწრაფ მუტაციას, როგორც განიცდის გრიპის ვაქცინა, ამიტომ თუ თქვათ გრიპის შემთხვევაში ყოველ წელს გვჭირდება აცრა, იმიტომ რომ მუტაცია განცდილი ვირუსი არ მოქმედებს წინა წლის აცრა, ამ შემთხვევაში ეს ვაქცინა, როდესაც ის იქნება, ასე თქვათ, უფრო მდგრადი, თუ ერთხელ ავიცრებით, უფრო დიდი შანსია, რომ თქვათ რეზისტენტულები გავხდეთ ამ ვირუსის მიმართ. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მე ზუსტად ანალოგიურს ვამბობდი, რომ ეს არის არასპეციფიკური, ანუ ეს არ არის კონკრეტულად აი ამ კონკრეტული ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა, ეს არის ორგანიზმის იმუნური სისტემის მასტიმულირებელი ერთგვარად ვაქცინა, რომელსაც არ გააჩნია კონკრეტული მას ზოგადად აქვს, თქვათ, ის ფუნქცია, რომ გააქტიუროს იქ ეგრეთ წოდებული დედა B ლიმფოციტები, თქვათ, მოამზადოს ის იმუნური პასუხისათვის, შეამზადოს ორგანიზმის ზოგადად, აი ამ ტრის მოსაგერიებლად. ასე რომ, ამას აი ეს ფუნქცია, მისია და დანიშნულება აქვს და ერთსაც მოგახსენებთ, რომ თვითონ ამ ვაქცინის საინტერესო ჩვენ ვსაუბრობთ მის პოზიტივზე, გადებით ნაწილზე, მე კი გეტყვით კიდევ ერთ ფაქტს. 150-ზე მეტი პრეპარატია, რომელიც უკუნაჩვენებია ამ ვაქცინის შემთხვევაში იქნას გამოყენებული. რატომ? ვაქცინა გარკვეულწილად ძალიან უნდა უფრთხილდეთ, გამოვიყენოთ იმუნოკომპრომეტირებულ ადამიანებზე, ორგანოგადანერგილ პირებზე, მაგასაც თუნდაც აქვს ტუბერკულოზი, თუნდაც სხვა ქრონიკული დაავადებები, ბევრი მათ შორის და 150-ზე მეტი მედიკამენტი, მათ შორის აი ამ ვირუსის საწინააღმდეგოდ გამოყენებული. ტოცილიზუმაბი მაგალითად ბოლო პერიოდში ძალიან მოდურად ახლა მასზე დიდი მუშაობა მიმდინარეობს მის ეფექტზე, ის შეუძლებელია გამოვიყენოთ თუ BCG ვაქცინას გამოვიყენებთ. ანუ შევაჯეროთ და ისე მივიღოთ საბოლოო გადაწყვეტილება. ეხლა რაც შეეხება თქვენ ახსენეთ თავში და მე არ შემიძლია არ მოგახსენოთ ამის თაობაზეც, რომ ძალიან დიდი საფრთხეა იმ დაავადებების, განსაკუთრებით ტუბერკულოზის შემთხვევაში, რომ აი ამ გრიპის ვირუსმა მოახდინოს სერიოზული ზეგავლენა და ძალიან მძიმედ წარიმართოს ქრონიკული დაავადებების, მათ შორის პირველ რიგში ეს არის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ბრონქული ასმა და პირველ რიგში ცხადია ტუბერკულოზი. ჩვენ უკვე მოგვივიდა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციიდან სპეციალური მიმართვა და რომელსაც ჩვენ ვავრცელებთ ჩვენს კოლეგებში, ბუნებრივია რომ ძალიან გაუფრთხილდეთ ამ ტიპის პაციენტებს, არ მივაყაროთ ყოველნაირი იზოლაცია, ყოველნაირი პირობა შეუქმნათ და ჩვენ შეუდექით კიდეც უკვე ეს პრაქტიკულად განვახორციელეთ წინასწარ მარაგები მივეცით მათ იმ ტუბერკულოზის საწინააღმდეგო მკურნალობისა, რომელიც მათ ეკუთვნით რომ მიიღო და ასე შემდეგ. ძალიან უნდა მოვარიდოთ სოციუმს. თუ ჩვეულებრივი პიროვნება შეიძლება მიეცეს თქვენი იგივე ტელევიზიის საშუალებით ეს რეკომენდაცია, რომ განერიდოს სოციალური დისტანცირების თემა და სხვა ასეთი, აი ტუბერკულოზით დაავადებული 2 მაგად და 10 მაგად უნდა განერიდოს. რადგან არ უნდა დაგვავიწყდეს ტუბერკულოზი ის დაავადება, რომლითაც 60 მილიონზე მეტი ადამიანია მსოფლიოში დაავადებული და ბუნებრივია
და ჩვენ რეალობას ციფრებს თუ შევადარებთ, აი ამ მოკლე პერიოდში 3 თვის მანძილზე გარდაცვლილთა რაოდენობის მხრივაც ტუბერკულოზთან ჯერ ძალიან შორს დგას კორონავირუსი. აი ციფრები 250.000-მდე, იქ შეიძლება და აქ იყოს თქვათ 9 მილიონზე მეტია უკვე 700.000-მდე. ბატონ ზაზა, იცით რამ სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, სანამ ბოლო კითხვაზე გადავალთ, რომ ქლოროქვინიც, რომელიც ეხლა ერთ-ერთი ყველაზე ისეთი პრეპარატია, ხო, რომელსაც ასევე ექსპერიმენტულ რეჟიმში, ხაზგასმით უნდა ვთქვათ, ექსპერიმენტულ რეჟიმში იყიდება, მაგრამ საინტერესოა, რომ ესეც 100 წლის წამალია, ეს ქინაქიდან ბავშვობიდან მახსოვს, იაკობ გოგებაშვილის დედაენაში ერთ-ერთი ბოლო იყო პატარა მოთხრობა, სადაც დედას ციებ-ცხელება ქონდა და ქინაქინა უშოვაშვილმა, მოდ ყველას ახსოვს, ხო, ჩემი ასაკის ადამიანს და დამამახსოვრდა ბავშვობიდან და ეს ქლოროქვინი არის ქინაქინა, ხო? ანუ ძალიან უცნაურია, რომ ჰიდროქსიკლოროქვინი, მოდიფიცირებული ქინაქინა თავისი გარკვეულ, თუმცა წარმოშობა ერთი აქვს, რასაკვირველია. და უცნაურია, რომ აი ექსპერიმენტულ რეჟიმში 100 წლის სწავლებს იყენებენ დღეს, ესეც რაღაცნაირად საინტერესოა, ხო, წამალი და ვაქცინა. დავიწყებული ძველი, ანუ ეს იგივე თეორია, რაზეც ჩვენ საუბრობთ როდინდელ, ასე ვთქვათ, მოგონებულ პრეპარატებზე. მთავარი აქ არის, მე მინდა ესეთი ერთი გაფრთხილება გავაკეთო. ეს ვირუსის ჩაივლის ჩამოკარგება აუცილებლად გადავლახავთ, მოვერევით, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად სწორად ყველა მექანიზმი სწორად არის ამ შემთხვევაში ჩართული ამ ბრძოლაში, მაგრამ ერთი რამ არ უნდა დაგვავიწყდეს, ჩვენ გაცილებით უფრო დიდი საშიშროების წინაშე ვდგავართ, რაც ბატონმა რეზომ ახსენა. აი იტალიაში რომ ძალიან უყვართ ანტიბიოტიკების მიღება. აი მეცი ეს, ხო, აი ეს 2-3 წელიწადში შეიძლება დადგეს ანტიბიოტიკო რეზისტენტული ერა, როდესაც წამლების მიმართ მდგრადობა იქნება ნულზე და აი მაშინ ჩვენ უბრალო ბანალური ჩვეულებრივი ანთებაც კი მოგვერევა, არათუ კორონავირუსი. აი ეს იყო ზუსტად ჩემი კითხვა და მე თვითონ ძალიან შეშინებული ვარ ამ ანტიბიოტიკების დიდი დოზით მოხმარებით საქართველოში და როგორც აღმოჩნდა იტალიელებიც ასე ყოფილან და ერთ-ერთ მიზეზად ეხლა კიდე ერთხელ ხას უსვამ რომ ყველაფერს ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ ჯერჯერობით არის მხოლოდ ჰიპოთეზა სამწუხარო ყველაფერი არ არის დამტკიცებული თუმცა ერთ-ერთი მიზეზი იყო ის რომ აი სწორედ ეს ანტიბიოტიკების ასეთმა მოხმარებამ და რეზისტენტულობამ ეს იტალიაში აი ასეთი აფეთქებას შეუწყო ხელი ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი იყოს ხო ისიც უნდა ვიცოდეთ რომ არ შეგვეშინდეს მაგრამ სწორედ ეს ბაქტერიის პანდემია შეიძლება მოგვიახლოვდეს სწორედ ამ მიზეზის გამო მაგრამ მე მიხარია რომ ჩვენ გვაქვს ტექნოლოგია ბაქტერიოფაგი ალტერნატიული მკურნალობა და ამას ალბათ მით უმეტეს ამ პანდემიის შემდეგ განსაკუთრებულ ყურადღება უნდა მიექცეს. ესეც კარგად დაიწყებული ძველი 30-იან წლებში შექმნილი იყო პასტერის ინსტიტუტი და იყო თბილისში ბაქტერიოფაგი და ილიავა. მე მგონი ძალიან გამოგვადგება და ამას დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ ბაქტერიოფაგს. ბატონ ზაზა, უღმესი მადლობა რომ ჩვენთან იყავით. ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი ბევრი ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ თქვენგან. და ესე იგი ჩვენ გვეყოლება სოფო ქარცივაძე, ასევე ექიმი, ნეირომეცნიერების დოქტორანტი შვედეთიდან და შვედეთი არის ძალიან საინტერესო იმით, რომ იქ ესეთი ზომები რაც მიიღება მთლიანად ევროპულ ქვეყნებში, დასავლეთში, ამერიკაში, რაც განხორციელდა ჩვენთან, ესეთი ზომები არ არის მიღებული შვედეთში. ჩვენ ვიცით, რომ თავდაპირველად ესეთი მიდგომა, ექსპერიმენტალური მიდგომა ქონდა ბრიტანეთს, ესეთი კოლექტიური იმუნიტეტის გამომუშავებაზე ფიქრობდნენ ისინი, რომ მოდით დაავადდეს ყველა, ვინც და ასე ვისაც მოერება ეს ვირუსი, ბევრი გადაიტანს, ბევრი კი არა, უმრავლესობა გადაიტანს კარგად და ამით ჩვენ იმუნიტეტს გამოვიმუშავებთ ამ ვირუსის მიმართ და შემდეგ მომდევნო ზამთარ შევხვდებით მომზადებულები, მაგრამ ამ გეგმაზე უარი თქვა ბრიტანეთმა და ჩვენ ვხედავთ, რომ გუშინაც იყო განცხადება, რომ აი ეს მკაცრი ზომები შეიძლება 6 თვეც კი გაგრძელდეს, მაგრამ ამ გეგმაზე ჯერჯერობით შვედეთი არ ამბობს უარს. საინტერესოა რა ხდება შვედეთში, რატომ მიდის ასეთ რისკზე შვედეთის ხელისუფლება, რა გამართლება აქვს ამას, რა გამოჩნდა ამ ხნის განმავლობაში, თუმცა მანამდე ცოტა დავისვენოთ და ვნახოთ ძალიან ესეთი თემა უმძიმესია, მაგრამ მერების მოწოდება, რომ დაიშალონ, შევიდნენ თვითიზოლაციაში, სახლში იყვნენ, აი სხვადასხვა პატარა ქალაქის მერები დასდებენ მოსახლეობას. ჩვენთან
როდესაც რომ აჯარიმებენ, ესე არა, დასდევენ მოსახლეობას და ეუბნებენ, რომ სახლებში შევიდეს და რაღაცა პატარა იტალიური ფილმივით გამოვიდა და მოდით ჯერ ეს ვნახოთ. A casa, sto dicendo che dovete andare a casa. Te ne devi andare a casa adesso, non voglio nessuno. Dovete andare a casa, non è che so immagini, quelle che arrivano da Milano, da Bergamo, non è che è un telefilm. Sta succedendo veramente, stanno morendo le persone, come ve lo devo spiegare? Mi farete ammalare pure a me, di crepacuore mi farete ammalare. Ho incontrato un nostro concittadino che amabilmente faceva la corsetta su e giù per la strada accompagnato da un cane visibilmente stremato. L'ho fermato e gli ho detto: guarda che questo non è un film, tu non sei Will Smith in Io sono leggenda, quindi passa a casa. Dove andate con questi cani che hanno la prostata infiammata? Dovete stare a casa! Non avete capito che la gente muore? Più di 400 persone al giorno stanno morendo! Mi arrivano notizie che qualcuno vorrebbe preparare la festa di laurea. Mandiamo i carabinieri, ma li mandiamo con i lanciafiamme. Ma è una festa di laurea. Ste cazzo di parrucchiere che vanno in casa a aggiustare i capelli e vedi, a che cazzo servono? Cioè, ma l'avete capito che tu chiudono? L'avete capito che chi cazzo ti andava per questi capelli aggiustati? Ma ragazzi, io corro da 20 anni, tra alti e bassi corro da 20 anni, e a Delia, quelli che corriamo siamo massimo una ventina. Ora tutti i podisti sono diventati a Delia. Tutti che vogliono correre, ma dove andate a correre? Se l'ultima volta che avete fatto un po' di corsa è stata quando avete fatto la corsa campestre, la scuola elementare, ma dove andate a correre? გიჟდები ამ ვიდეოს შემიძლია უსმინო დაუსრულებლად ძალიან მძიმე ამბავს ასახავს, მაგრამ აი მაღწევზე იტალიური ფილმებისთვის დამახასიათებელი ესთეტიკით არის ეს პატარა ვიდეო გაკეთებული და სხვათა შორის ამერიკის ხმის თარგმანია, დიდი მადლობა მას მასალა გამოვიყენეთ ამ შემთხვევაში და სოფო ქარცივაძე, ექიმი, ნეირომეცნიერების დოქტორანტი, ჩაგვერთვება შვედეთიდან. სოფო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით. ესე იგი, როგორ გძნობთ თავს შვედეთში, როგორც ქვეყანაში, რომელიც განსხვავებით დანარჩენი მსოფლიოსგან ჯერ კიდევ გახსნილია და არ ჩაიკეტა. რა შეგრძნება ეს? ეხა იყო შვედეთში. და შეგიძლია თავისუფლად გადაადგილდე, ხო? დიახ, მე ისევ შვედეთში ვარ. აქ სიმშვიდე არის, პანიკა არ არის. შეგიძლია თავისუფლად გადაადგილდე, შეზღუდვა არ არის. ერთადერთი აკრძალვა არის, რომელიც სახელმწიფო, რომელიც მთავრობამ დაგვიწეს, ეს არის რომ 50 კაცზე მეტი შეკრება არ შეგვიძლია. სხვა შემთხვევაში რეკომენდაციები გაიცა, როგორც არის რომ მაქსიმალურად დავრჩეთ სახლში, ვიმუშაოთ სახლიდან, 70 წელს გადაცვლებული ხალხი დარჩეს სახლში, თუმცა მათ აქვთ უფლება და შეუძლიათ გაისეირნონ, ანუ თავისუფლად იმოძრაონ ქალაქში და დავიცვათ პირადი ჰიგიენის წესები. ქალაქში პანიკა არ არის. და ყველაფერი განაგრძობს ჩვეულებრივად მუშაობას. ერთადერთი რაც შეიცვალა კიდევ ერთი რომ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები გადავიდნენ ონლაინ რეჟიმში მუშაობაზე, დისტანციურ სწავლებაზე, თუმცა არ იხურება სკოლები და ბაღები. ისინი ჩვეულებრივად მაშინ რატო მაინდა-მაინც უმაღლეს სასწავლებლები, ანუ ეს გამონაკლისი რატო გაკეთდა უნივერსიტეტებზე? რომ ამ გზით მოხდა სოციალური დისტანცირება და არ კეტავენ და არ ხურავენ ბაღებს და სკოლებს ორი მიზეზის და გამო. ერთი არის ის, რომ დღევანდელი სტატისტიკით ჩანს, რომ ბავშვებში დაავადების გავრცელება და გადადება ძალიან ნაკლებია, ხოლო მეორე არის ის, რომ თუ სკოლებს და ბაღებს დახურავენ, მაშინ კანონის თანახმად მშობლებიც უნდა დარჩნენ სახლში. შვედეთს არ ყავს საჭირო რაოდენობის სამედიცინო პერსონალი, შესაბამისად ექიმებსაც და ექნებსაც მოუწევთ რომ დარჩნენ ბავშვებთან ერთად სახლში. ამიტომ თავს იზღვევენ და არ ხურავენ სკოლებს და ბაღებს. სოფო, აი ძალიან საინტერესო, ანუ ესეც ჩვენ ვიცით ბორის ჯონსონის ეს ჯოგური, ანუ კოლექტიური იმუნიტეტის გამოშვების თეორია, რომელზედაც ასე ვთქვათ, მას გარკვეულმა მეცნიერებმა ალბათ მიცეს
თავის დროზე თანხმობა და უთხრეს, რომ ეს არის სწორი გზა ებრძოლა ამ ვირუსს, მაგრამ რაღაცა ეტაპზე ისეთი ზეწოლა იყო ასევე მოსახლეობიდანაც, ოპოზიციური პარტიებიდანაც, მეცნიერებიდან, გახსოვს რომ 200-300 მეცნიერმა ძალიან გავლენიანმა მიწერა მას წერილი და უკვე აბსოლუტურად რადიკალურად შეიცვალა ბრიტანეთის მიდგომა ამ ვირუსთან ბრძოლის და ზუსტად ისეთივეა, როგორც დანარჩენი სხვა ქვეყნების, ამერიკის, ევროპის, მანამდე აზიის ქვეყნების. აი შვედეთში რა არგუმენტები აქვს? არ ეშინიათ ამ ესეთი აფეთქების პიკის უცებ დადგომის, იმიტომ რომ რუდი შეიძლება გაიქცეს და დღეს შეიძლება არაფერი არ ხდებოდეს და ხვალ უცებ იფეთქოს ამ ვირუსმა და მიაწყდეს ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანები საავადმყოფოებს, რისიც ყველაზე მძიმეა, ხო, რისიც ყველაზე შინია. აი რა ხდება მან, შეგიძლია მოგვიყვე, რა პოლიტიკური დებატებია, ჯერჯერობით როგორია მონაცემები? შვედეთი ისევ იმ გზას აგრძელებს, რომელიც თავდაპირველად აირჩია, ნიშნავს, რომ ისინი ფიქრობენ, რომ კოლექტიური იმუნიტეტის გამომუშავებით დაიცავენ საზოგადოებას. ანდერს ტეგნელი, რომელიც არის შვედეთის ეპიდემიოლოგი, სწორედ ეს მოყავს იმის მიზეზად, რომ იმის ერთ-ერთი გამოსავალ რომ შესაძლებელი იქნება მრუდის გასწორება, ანუ ინფექციის აღმოფხვრა ამ შემთხვევაში და მაგალითად მოყავთ ცნობილი მე-20 საუკუნის დასაწყისში არსებული ესპანური გრიპის შემთხვევა, როდესაც მეორე ტალღის შემდეგ გარდაცვლილთა რაოდენობა ბევრად ნაკლები იყო, ვიდრე პირველი ტალღის შემდეგ. თუმცა რამდენიმე დღის წინ 22 მარტს გამოვიდა სოფო პირველი ტალღას იმდენი ადამიანი შეეწირა ესპანური გრიპის რა მილიონები ხო ასობით ათობით მილიონი ადამიანი შეეწირა ესპანურ გრიპს ეხა ეს მაგალითად თუ მოყავს ცოტა დამზაფრელე მე დავიზაფრებოდი მაგალითად ესპანური გრიპის მაგალითი რომ მოეყვა რიცხობრივი რაოდენობა ნამდვილად განსხვავებულა თუმცა ფიქრობენ რომ ეს იმუშავებს მაგრამ რამდენიმე დღის წინ სტრატეგია ცოტა შეიცვალა. მაგალითად, აღარ არის კოლექტიური იმუნიტეტის გამომუშავება ერთ-ერთი პრიორიტეტი. რაც ეხლა რასაც მთავრობა ცდილობს არის ის, რომ შეინარჩუნოს ეკონომიური სტაბილურობა, გადაარჩინოს მცირე და საშუალო ბიზნესი და არ იყოს ხალხში პანიკა და პანიკის საფუძველი. იმიტომ სოფო, იცით რა მაინტერესებს? ყველას ესეთი მიდგომა ქონდა, ხო, ყველა ევროპულმა უკაცრავად ქვეყანამ დააგვიანა, იმიტომ რომ სწორედ ეს დილემა იყო, რომ თუ ჩვენ ჩავკეტავთ ქვეყანას, მაშინ გვექნება სერიოზული ეკონომიკური პრობლემები და ყოყმანი როგორ გადაეჭრათ ეს დილემა, ამ ყოყმაში დაიკარგა უამრავი დრო და შედეგად მივიღეთ აფეთქებული იტალია, აფეთქებული ესპანეთი, აფეთქებული საფრანგეთი, გერმანია კიდევ უკეთესად ართვევს თავს და იმედი ეს ტენდენცია გაგრძელდება. ბრიტანეთშიც ძალიან მძიმედ არის, ნუ ეხლა აღარ ვიტყვი რომ ბორის ჯონსონი, პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა, ხო? ჯონსონი ჯანდაცვის მინისტრი, პრინცი ჩარლზის და სენს კორონავირუსით დაავადდნენ, მაგრამ ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია. მოკლედ, ჩვენ გვაქვს მაგალითები ქვეყნების, რომლებიც სწორედ ამ დილემის გამო ყოყმანობდნენ გადადეს ეს ნაბიჯები და საბოლოო ჯამში უმძიმესი კოლაფსი დაემართა მათ ჯანდაცვის სისტემას. აი, როდესაც ამ არგუმენტებს ეუბნებიან, რა არის პასუხი ხელისუფლების დარწმუნებული ვარ, იქაც მოიძებნებიან შვედეთში ადამიანები, მეცნიერები ვიცით, რომ მეცნიერებმა მიწერეს, იწერება ამაზე ბევრი, მეცნიერებმა წერილი მიწერეს, ისევ როგორც თავის დროზე ჯონსონს. აი, რა არგუმენტი აქვს ხელისუფლებას, აი, რა კონტრარგუმენტი აქვს? დიახ, ამ ყოველფრის წინააღმდეგ არის უამრავი მეცნიერი და ექიმი და მათი რიცხვი ნელ-ნელა კიდევ უფრო იმატებს და ნამდვილად სურთ რომ შეიცვალოს პოლიტიკა. თუმცა ოპოზიციური პარტიაც ამის მომხრე არის რომ პოლიტიკა უნდა შეიცვალოს და ეს არ იქნება საუკეთესო გამოსავალი ამ პანდემიის შემთხვევაში. თუმცა ჯერჯერობით უარყოფს შვედეთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სააგენტო, რომ რამე შეიცვლება, თუმცა არსებობს ქვეყანაში მოიაზრება მთავრობაშიც უკვე რომ კრიზისი დადგება და კრიზისი იქნება ადრე თუ გვიან. ამისთვის უკვე დაიწყო მზადება, გადამზადდა სამედიცინო პერსონალი, შვედეთის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც აწარმოებს რესპირატორებს 60%-ით გაზარდა რესპირატორების წარმოება იმისთვის, რომ მზად იყოს ამისთვის. ცნობილი ავიახაზები
სკანდინავიური ავიახაზებმა რამდენიმე 1000 ადამიანი გაუშვა სამსახურიდან და შვედეთის მთავრობამ აიღო საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა, რომ სწორედ ეს ადამიანები გადამზადდებიან და როგორც საშუალო და დაბალი მეტპერსონალი ისე დაეხმარება კრიზისის შემთხვევაში. ანუ მთავრობა განიხილავს იმ ფაქტს, რომ აუცილებლად დადგება კრიზისი ადრე თუ გვიან, თუმცა ამას ხმამაღლა და გამოსვლით ხალხში ამას არ ამბობენ. იმიტომ რომ არ იყოს ისევ პანიკა და ისევ დაიცვან ადამიანების მენტალური და ფსიქიკური ჯანმრთელობა. ეს არის მიზეზი. თუმცა ხალხი, თვითონ მოსახლეობა, შვედური მოსახლეობა ენდობა თავის მთავრობას და მათ გადაწყვეტილებას და ფიქრობენ, რომ ეს არის სწორი გზა, რაც მათ აიღეს. ერთადერთი მოწინააღმდეგეები არიან ემიგრანტები, იმიტომ რომ მათ აქვთ მაგალითად თავიანთი ქვეყანა, სადაც მთელ მსოფლიოში ასეთი მდგომარეობა არის და ისინი ეწინააღმდეგებიან ამ ყველაფერს. და ალბათ კიდე არის ერთი, რაც ამ შემთხვევაში შვედეთს მუშაობს, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. მე არასდროს არ ყოფილა შვედეთში, თუმცა არ მიცხოვრია, მაგრამ რაც მინახავ, თქვა BBC-ს ამას რომ აბსოლუტურად არ იყო ვაშინ კორონა დაწყებული, როდესაც ვუყურებდი, როდესაც როგორ არის მარტოობა პრობლემა შვედეთის, მაგრამ ეს მარტოობა, ოჯახური კლასტერების არარსებობა ეხლა მისთვის არის უპირატესობა. იმიტომ რომ თქო სწორედ ამ ოჯახური კლასტერებით ვრცელდება ძალიან სწრაფად და შესაძლოა ის ფაქტი, რომ ბევრი ადამიანი ცხოვრობს მარტო, ეს დაეხმაროს შვედეთს, რომ ასე სწრაფად არ მოხდეს, ან ასეთი მასშტაბით არ მოხდეს გავრცელება. არის ხო ეს ფაქტორი? დიახ, მიზეზიც ეს არის, რომ ანუ შვედები პანდემიამდე სოციალური დისტანციით ცხოვრობდნენ. მარტო მცხოვრები ადამიანების რიცხვი ძალიან მაღალი არის. მოსახლეობა გაფანტული არის მთელი ქვეყნის მასშტაბით. ერთადერთი დიდი ქალაქი აქვს, დედაქალაქი სტოკჰოლმი, სადაც მილიონამდე ადამიანი ცხოვრობს. თუმცა დანარჩენ მხრივ ისინი რო ნახოთ ავტობუსშიც ერთმანეთს გვერდზე არ დაუჯდება ორი ადამიანი, აუცილებლად სხვა ადგილას დაჯდება. ანუ 1 მეტრიან დისტანციას პანდემიამდეც იცავდნენ. საინტერესო რითი ჩამოუყალიბდათ ეს ჩვევა სოციალური ასეთი დისტანცირების. მაგრამ ინტროვერტები არიან ბუნებით, იმდენად მორიდებულები და მორცხვები არიან და არც სურთ ერთმანეთთან ლაპარაკი. თემაც რაც შეიძლება ადამიანთან განიხილო, ისიც განსაზღვრულია რამდენიმე თემა, რასაც შეგიძლია. ამას გულისხმობ პანდემიასგან დამოუკიდებლად, რა თქმა უნდა, ეს კულტურული ნაწილი შვედური მოსახლეობის, რომ რამდენიმე თემა, რაც შეგიძლია მათთან ერთად მათთან ისაუბრო და სხვა თემები უფრო მეტ დისკომფორტს გრძნობა სხვა თემებში. დიახ, რომ ჩაერთონ. ასე რომ დიდად არ შეყო, მაგრამ აქ კიდევ ერთი პრობლემა არის დღესდღეობით. გაზაფხული მოვიდა, 5 თვე მზი არ გქონდა და მარტი არის თბილი არ არის, მაგრამ ნამდვილად ძალიან მზიანი თვე არის, მთელი შვედეთი არის გარეთ. პარკები არის სავსე, ქუჩები არის სავსე. ანუ სოციალური დისტანცირებას დაცვა ცოტა ძნელი არის. ой, საინტერესოა ეხლა რა მოხდება. ეს არის საინტერესო და ამას ჩვენც რასაკვირველია დავაკვირდებით. ყოველ შემთხვევაში რასაკვირველია წარმატებას ვუსურვებთ შვედეთს და ძალიან საინტერესო ექსპერიმენტია თუ ბოლომდე ასე ვთქვათ მიიყვანა ექსპერიმენტი შვედეთის მთავრობამ, იმიტომ რომ დღევანდელ საზოგადოებაში ადამიანურ მსხვერპლს ესე მარტივად არ ეგუებიან და ძალიან კარგია გაზრდილ ჰუმანიზმზე მიუთითებს და სწორედ ამიტომ ვერ მიდიან მთავრობები ასეთ რისკზე. ნახოთ აი ბოლომდე წავა თუ არა შვედეთის მთავრობა და საინტერესო ფაქტორი ახსენეთ, აი ამ ასე ვთქვათ მზიანი დღეების შემდეგ უკვე დაიწყებს თუ არა მრუდი უფრო ციცაბოდ ასვლას ზემოთ. კი ბატონო. იმედია. დავაკვირდებით სოფო, უღმესი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად, ეს იყო სოფო ქარცილაძე. თქვენც რასაკვირველია, ეს ყველაზე მეტად გვჭირდება ახლა. და შვედეთის შემდეგ დაუბრუნდეთ საქართველოს და კონკრეტულად ზუგდიდს და სამეგრელოს. ალიკა კუპრავა, ილიას უნივერსიტეტის ლექტორი ჩაგვერთვება, ეხლა იქ არის თავის ოჯახთან ერთად და მოგვიყვება რა ხდებოდა სამეგრელოში, იმიტომ რომ გუშინვე გამკაცრდა, სანამ თქვა გამოცხადდებოდა საერთო მასობრივი კარანტინი, გუშინ უკვე გამკაცრდა სამეგრელოში სიტუაცია. ოღონდ არ ვიცით რატომ. ანუ რა ხდება სამეგრელოში, ზუსტად არ ვიცით. ალიკა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. კარგია რომ თან, ასე ვთქვათ, სამართალმცოდნეობის ლექტორი ხართ, ანუ კანონებშიც გაგვარკვევთ. რა ხდება სამეგრელოში, აი რა იყო ახსნა იმის თუ რატო უფრო გამკაცრდა გუშინ, რატომ გამკაცრდა გუშინ უფრო ზომები ვიდრე სხვა საქართველოს სხვა ნაწილებში?
რეგიონებში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ზოგადად, მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო გამოცხადების შემდეგ იყო ძალიან ბევრი ფაქტი, დარღვევის, რომ ადამიანები არ ემორჩილებოდნენ წესებს. სამეგრელოშიც ზუგდიდშიც იყო რამოდენიმე ესეთი შემთხვევა, მაგალითად აი ჩუმად გამართული ქელეხები არის. ჩვენ სამეგრელოში განსაკუთრებით პატივცემთ ასეთ რიტუალებს და მიუხედავად ამ საფრთხისა ადამიანებმა მაინც გამონახეს ფორმამ ქელეხის გამართვისა ჩუმად მეზობლის სახლებში ჩატარებული ქელეხები იყო შემთხვევები, როდესაც სამარშრუტო ტაქსები არ წყვეტდნენ მოძრაობას და ეგრეთ წოდებული მიმანიშნებელი ტრაფარეტის მოხსნის შემდეგ გადაადგილდებოდნენ და ახდენდნენ ისინი მგზავრთა გადაყვანას. ასევე სოციალური დისტანციის დარღვევის ფაქტები, თუმცა სამეგრელოს გარდა მე რამდენადაც ვფლობ ინფორმაციას, ანალოგიურ შემთხვევებს ჰქონდა ადგილი თითქმის ყველგან, მთელ საქართველოში. გუშინ ასე მოულოდნელად გამკაცრდა ზომები საქართველოში, ვიდრე მთელ საქართველოში დღეს გამკაცრდებოდა, თუმცა ამასთან დაკავშირებით არანაირი ახსნა ჩვენ შესაბამისი ოფიციალური პირებისგან არ მოგვისმენია. გუშინლამდე სამეგრელოში იყო ოფიციალურად დადასტურებული მხოლოდ ერთი შემთხვევა და დღეს თუ აუცილებლად კიდევ ერთი დაემატა, ანუ განსაკუთრებული განგაშის საჭიროება გუშინ ყოველ შემთხვევაში სამეგრელოში არ. მაგრამ განგაში იქნებოდა იმ შემთხვევაში საჭირო, თუ ეს იყო ეგრეთ წოდებული ნულოვანი პაციენტი, ანუ რომელმაც არ იცი საიდან გადაედო და არ ამბობს კონტაქტებს, ვისთანაც ჰქონდა ურთიერთობა, ანუ კვალის დაკარგვის საშიშროება, როდესაც ჩდება, მაშინ ჩდება განგაშისთვის საჭირო ნიშნები. რას ფიქრობ, მესმის ჩვენ ამასთან დაკავშირებით არ ვფლობთ ინფორმაციას, მაგრამ გვაქვს მაგალითი კვალის დაკარგვის შემთხვევაში თუ როგორ მოიქცა სახელმწიფო მაგალითად ბოლნისისა და მარნეულის შემთხვევაში. მსგავსი რაღაცა გუშინ სამეგრელოში არ ყოფილა, სამეგრელოში გუშინ გამკაცრდა მხოლოდ ტრანსპორტით გადაადგილება. თუ დაუშვათ კვალის გაქრობასთან დაკავშირებული საკითხები იყო, მაშინ ანალოგიური მეთოდით უნდა ეხმძღვანელა ალბათ სახელმწიფოს, თუმცა დღეს მოვისმინეთ ისიც ჟურნალისტის შეკითხვას უპასუხა მხარის წმუნებულმა, რომ ოკუპირებული ტერიტორიებისგან გამომდინარე საზღვრის გაკონტროლების მიზნით ერთ-ერთი მიზანი ეს იყო. მაშინ კითხვები ჩდება ამ მიმართულებითაც, ზუგდიდის შესასვლელში რა საჭირო იყო გუშინ ბლოკპოსტის მოწყობა, ფოთში რა საჭირო იყო ბლოკპოსტის მოწყობა, თეკლაში რა საჭირო იყო და თუ ოკუპირებული ტერიტორიებიდან მომდინარეობდა გარკვეული საფრთხეები, მაშინ ისეთივე ზონები გუშინვე რატო არ იყო მიღებული მაგალითად გორში. ანუ ეს კითხვები არსებობს და ამ კითხვებზე პასუხების გაცემა არის აუცილებელი, თუმცა ეს გუშინდელი დღეა და დღეს კიდევ უფრო რაც განსაკუთრებულ რეჟიმზე გადავედით და არც დღეს გვაქვს ხელისუფლების მხრიდან რაღაც გარკვეული კაფიო მესიჯები თუ რა საჭიროებებმა განაპირობა ეს ყველაფერი. ხო, საჭიროებებმა განაპირობა ის, რომ დაიკარგა როგორც თვითონ ამბობენ მინიმუმ 2 პაციენტის კვალი დაკარგულია, საიდან არ ვიცით დაინფიცირების წყარო რა გახდა ამ 2 პაციენტის, როგორც ხელისუფლება ამბობს, გარდა ამისა საკურაციომ გააკეთა ეს ალგორითმი ჩვენ თუ არ დავიცავთ სოციალურ დისტანციას უკაცრავად ამ შემთხვევაში როგორი სურათი იქნება და სურათი არის ძალიან მძიმე, რასაც ჩვენი სამედიცინო სექტორი ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაუმკლავდება და სწორედ ეს გახდა გადაწყვეტილების მიღების მიზეზი ხელისუფლებისთვის. მაგრამ აქ გაუჩნდა გაჩნდა კითხვა იმასთან ბევრი კითხვა გაჩნდა ეკონომიკასთან დაკავშირებით, ანუ რა ეკონომიკური პაკეტებს თავაზობს ყველა ხელისუფლება, ყველა ქვეყნის ხელისუფლება თავაზობს ეკონომიკურ პაკეტებს, გასაგებია რომ ჩვენ არა ვართ ძალიან მდიდარი ქვეყანა, ძალიან მდიდარი ქვეყანაც არა ვართ, მაგრამ ამ ქვეყნის შესაფერის ეკონომიკური პაკეტიც არ მიუღია დღეს მოსახლეობას და არც დაპირება არ მიუღია და ამაზე ჩვენ ხვალ აუცილებლად ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ხალხი არის მართლა შიმშილს უყურებს თვალებში, თვით დასაქმებული ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყნის მოსახლეობის დიდ პროცენტს წარმოადგენს. მაგრამ აი მაგალითად გასაგებია საყოველთაო კარანტინი, მე ყოველთვის ვემხრობოდი ამას პირველივე დღიდან და მგონია რომ შეიძლება ცოტა დაგვიანებულიც არის, მაგრამ აი ეს კომენდანტის საათის მნიშვნელობას როგორც იურისტი როგორ ახსნი, ხო 9 საათიდან, საღამოს 9 საათიდან დილის 6 საათამდე ეს კომენდანტის საათი რა გვაძლევს, იმიტომ რომ მე ვერ მოვისმინე დასაბუთებული ახსნა.
დასაბუთებული ახსნა არა მხოლოდ კომენდანტის საათთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად მთელ განსაკუთრებულ სამართლებრივ რეჟიმთან დაკავშირებით ვერ მოვისმინეთ, რომელიც შემოიღეს. აი, ერთ-ერთი შესაძლო არგუმენტაცია რო ყვალი დაიკარგა, ასეთ შემთხვევაში მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში და ბევრი ჩემი კოლეგები დამეთანხმებიან, რომ ისევ და ისევ მოქალაქეთა უსაფრთხოების ინტერესიდან გამომდინარე, სულ მინიმუმის უნდა დაასახელოს ხელისუფლება იმ ადამიანების საცხოვრებელი ადგილი. მესმის რომ პერსონალური ინფორმაცია არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ლეგიტიმური ინტერესი უფრო მაღალი არის, ვიდრე იმ ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობის ინფორმაციის გაუთქმელობა, იმიტომ რომ აქ საუბარია გადამდებ ვირუსზე, საშიში ინფექციაზე, რომელიც შეიძლება ამ პერსონალური მონაცემების დაცვის მოტივით უფრო დიდი ზიანი მივიღოთ. მაგალითად, მე რატო ვარ დაზღვეული ან სხვა ნებისმიერი მოქალაქე, რომ იმ ადამიანებთან, რომლის ინფიცირების კვალი არ დაკარგული, არ მქონდა ურთიერთობა, ხომ? ან იმ ადამიანთან არ მექნება ურთიერთობა, რომელსაც მას ჰქონდა ესეთი ტიპის კონტაქტი კვალდაკარგულ ინფიცირებულ ადამიანთან. ამიტომ ეს ცოტა საკამათო საკითხია და მე ვფიქრობ, რომ სულ მინიმუმ ხელისუფლებამ უნდა თქვას, მათი საცხოვრებელი ადგილი ან მისამართ კონკრეტულად მითებას არ არის საუბარი თავშეთაც. უბანი ყოველ შემთხვევაში. უბანი ყოველ შემთხვევაში, ხო, რაც შეეხება კომენდანტის საათს, მართალი გითხრათ მთელი დღე ვფიქრობ, რა ლოგიკური ახსნა შეიძლება მოუძებნოთ კომენდანტის საათის დაწესებას. არა მხოლოდ მე, არამედ ჩემს კოლეგებთან გავიარე ეს საკითხი და ყველას პასუხი არის არ ვიცი, ან ვერ ხვდებით. ლოგიკური ახსნა ყოველ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს, ან რა შეიძლება უკავშირდებოდეს დარჩის სახლში, ანუ მოწოდებისთვის დამატებითი დამაჯერებლობის შეძენა, ალბათ მეტი არაფერი, ან ცოტა ისეთი ტრაგიკომიკური პასუხი, რომ ხელისუფლება ძალიან გაერთო ამ შესაძლებლობებით, რომელსაც მას საგანგებო მდგომარეობა ანიჭებს და იყენებს ყველა იმ შანსს, რომელსაც ეს მდგომარეობა მას აძლევს, რომ გამოიყენოს. სხვა რეალური მიზანი ან მიზეზი ასეთი მდგომარეობის შემოღების არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს მასობრივ არეულობასთან საქმე, ჩვენ არ გვაქვს საომარ მდგომარეობასთან საქმე, ჩვენ დივერსანტებს არ ვეძებთ და ჩვენ ავტომატებით არ ვეძვით მართლა ამ ვირუსს, ხო? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ალიკა, ეს იყო ალიკა კუპრავა, დიდი მადლობა ალიკ. ჩვენ ხვალ უკვე გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს, იმიტომ რომ ხვალ გამოჩნდება უკვე რა პრობლემები შეიძლება შეიქმნას, აი მაგალითად როგორ მივლეს თავიანთ სამუშაო ადგილებზე ადამიანები, რომელსაც აქვთ დაბალი ხელფასი, ძალიან დაბალი ხელფასი ხშირ შემთხვევაში, როდესაც არ იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ვინ მოემსახურება მათ თვითონ ის კომპანიები, სადაც ისინი არიან დასაქმებულები, თუ სახელმწიფო უზრუნველყოფს მათთვის გადაადგილების საშუალებას, რასაკვირველია, რა უნდა ქნას ხალხმა, რომელიც სახლში დარჩება, მით უმეტეს ჩვენ ვიცით ხომ, განსაკუთრებით მარნეულში, ბოლნისში, ყველგან, საქართველოს ყველა რეგიონში, მაგრამ ამ რეგიონებშიც განსაკუთრებით ბევრია თვითდასაქმებული ადამიანები და ისინი ყოველდღე შეუვლობენ ყოველდღიურ საკვებისთვის საჭირო ფულს. ამიტომ აქ აუცილებელია, რომ ჩვენ ვიცოდეთ რა ეკონომიკური შეღავათები იმოქმედებს მათთვის, რა პაკეტები იქნება მათთვის გამოყოფილი სახელმწიფოს მხრიდან იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რაც აქვს ამ სახელმწიფოს. არავინ არ ითხოვს, რომ ეს იყოს ტრილიონი, რომელიც გამოაყენა მილიარდობით евро, რომელსაც გამოყოფს ევროკავშირის ქვეყნები ამ შემთხვევაში, მაგრამ ყველას აქვს ეკონომიკური დახმარების პაკეტი. ყველა სახელმწიფო იმისა, რომ დღეს, როდესაც გამოვიდა გიორგი გახარია და მან თქვა, რომ ჩვენს გადავდივართ საყოველთაო კარანტინზე, ნორმალურ ქვეყანაში ამ დროს პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი ამბობს რა პაკეტით ისარგებლებს მოსახლეობა, ის ვინც დარჩება უმუშევარი. ჩვენ ამ შემთხვევაში ეს არ მოგვისმენია, თუ რატომ ამაზე ვისაუბრებთ ხვალ. არა იმიტომ, რომ გავაკრიტიკოთ ხელისუფლება, არამედ იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები და ხელისუფლებას მოვთხოვოთ პასუხები, როგორ უნდა დაიცვას მან თავისი მოქალაქეები შიმშილისგან, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. ასე რომ მე ხვალამდე გემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. იმედია, დღევანდელ გადაცემაში თქვენთვის საინტერესო კითხვებზე მიიღეთ პასუხი. კარგად ბრძანდებოდეთ.